stadium that's hosted many big European and international nights down the years. Of course, because of what the world is at the moment. მოგესალმებით ქართული ფეხბურთის გულშემატკივრებს, საქართველოს პირველი არხის live stream-დან მოგესალმებით ამჯერად, 1TV-ზე, Facebook და YouTube არხებზე შეგიძლიათ მიადევნოთ ევროპის ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპის თამაშს პირდაპირ ეთერში. თბილისის დინამო ითამაშებს უელსში და ეცდება გამარჯვების მოპოვებას. ძალიან მნიშვნელოვანი თამაშია, გასაგებია რომ ფავორიტად დღეს დინამოელები ითვლებიან და იმედია გაამართლებენ ქართული გულშემატკივრის მოლოდის. მოგეხსენებათ რომ ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპიდან ჩაერთო ევროტურნირებში თბილისის დინამო, სამწუხაროდ ვერ გადალახა პირველი წრე, დაუმარცხდით და გადმოვერთეთ ევროპის ლიგაზე და იმედია აქ მაინც აი ასეთ მეტოქესთან მაინც მოვახერხებთ წარმატების მიღწევას. ნახოთ გავისვნოთ გუნდების შემადგენლობებს, ნახოთ რა შემადგენლობით თამაშობს საქართველოს ჩემპიონი და წარმატება უსურვოთ რა თქმა უნდა მათ. გიგა გვენცაძე, ლევან ყუდუშაური გაუძღვებიან რეპორტაჟს. მოგესალმებით, წითელი ფორმის მაისურებით. ითამაშებენ მასპინძლები, უელსი, რექსემი, რეისკურს გრაუნდი, ეს ჩვენი ფეხბურთელები, ჩვენი ბიჭები არიან. ქონას კი ნომედსი ეს გუნდია ჩვენი დინამოს მეტოქე დღეს. დინამოელთა სასტარტო შემადგენლობა როინ კვასხვაძე დგას კარში, 24 ნომრით მარჯვენა ფლანგზე ნოდარიაშვილი, დაცვის ცენტრში 19 საიმონ ბენიო და მეხუთე დავით კობოური, მარცხენა ფლანგზე გიორგი ქიმაძე, რომელსაც 16 ნომრიანი მაისური აქვს. ნახევარდაცვაში 15 ნომრით გუნდის კაპიტანი გიორგი პაპავა, მე-6 ბაქარ ქარდავა. ეს საყრდენი ნახევარმცველები ჩვენი გუნდის, მარჯვნიდან ფილიპ ორშულა 18 ნომრით, 7 ნომრით გიორგი ზარია, 38 ნოდარ ქავთარაძე, შეტევის წინახაზე გიორგი გაბედავა 9 ნომრით. მოგეხსენებათ დინამოს დაუბრუნდა ჩისკო მუნიოსი, ჩისკო დინამოს მთავარი მწვრთნელი დაუბრუნდა და თან პირველი შეხვედრა დინამო უშუალო კონკურენტთან ბათუმის დინამოსთან ქუთაისში ცენტრალურ სტადიონზე მოიგო 3-1 ულამაზესი გოლები გაიტანეს. თბილისის დინამოს ფეხბურთელებმა იმ შეხვედრაში ვინც ნახეთ თან თამაში ან შემდეგ გოლები მომახვილა შეხვედრის. რაც შეეხება მასპინძელთა გუნდს, ბრაასი კარში, პირველი ნომერი 22 დევისი, 2 დისნეი, 4 გუნდის კაპიტანი პარსონი, 3 რობერტსი, 20 დული, 16 ოუენი, 23 ნომერი ედუარდსი, 12 პული, 17 ოუენსი და 10 ინსალი. მორისონია მასპინძელთა გუნდის მთავარი მწვრთნელი. მოგეხსენებათ აქაც მაუწყებელი არ დაიშვება, უმაყურებლოც არიელ ტრიბუნების ქვეშ მოუწევთ გუნდებს თამაში. სამახსოვრო ფოტოებს გადაიღებენ და მალე დაიწყება შეხვედრა. შეხვედრას განშიან ლუქსემბურგელი არბიტრები, ალან დურია გახლავთ მთავარი მსაჯი დღევანდელი შეხვედრის. უდაო ფავორიტად თბილისის დინამო მიიჩნევა. აქვე ბარემ ისიც ვთქვათ, რომ რამდენიმე ფეხბურთელს, კონკრეტულად 3 ფეხბურთელს მეოთხეზეც იყო ეჭვი დაუდასტურდათ ვირუსი. ქონას კი ნომედსის შემადგენლობაში რა თქმა უნდა, ჩვენი ფეხბურთელები ჯანმრთელად არიან. მასპინძლებზე არის საუბარი ცხადია. 3 ფეხბურთელი აკლიათ ამ მიზეზის გამო და თუ ჩავხედავთ ჩვენ განაცხადს გუნდების 6 თამაშის 6 მხოლოდ 3 ფეხბურთელი იყავს სტადარიკში. აქედან 1 მეკარე და 2 მინდვრის მოთამაშე, ასე რომ რა თქმა უნდა ლოგიკური იქნება თბილისის დინამოს გამარჯვება, თან ძალიან დამაჯერებელი. აი ეს ის შემთხვევა, როდესაც ნებისმიერ შემთხვევაში მოგება და მხოლოდ მოგება, აი აქ წაგება ნამდვილად უპატიებელი იქნება. ამაზე ფსკერი აღარ იქნება ნამდვილად. აქ წაგება და შეიძლება უფრო შორსაც წავიდეთ დინამოს წილის ყრა გაუმართლა უელსური მეტოქე და შემდეგი მეტოქეც ისეთია, რომ წესით და რიგით დინამოს ზალუც ფარერების, კლაკს, ვიკარის, ბარიერის დაძლევა. ნახოთ, სავსებით შესაძლებელია დინამოს ორი ბარიერი გაიაროს, ნუ ჯერ ეს თამაშია ცხადია მოსაგები. და დიდი იმედი გვაქვს, რომ დინამოელები დღეს მოახერხებენ ჩვენს გახარებას და შემდეგ უკვე ერთ კვირის მერე ახალი მეტოქე ფარერების კუნძულები. რეიტინგში უელსი ჩვენზე უკან არის 47-ია საკლუბო რეიტინგში, 44-ზეა
თბილისის დინამო. ეს არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ უელსში ჩემპიონატი არის ნახევრად პროფესიონალური და საუკეთესო გუნდები თამაშობენ ინგლისის ჩემპიონატში, სუნსი, კარდიფ სიტი, რომელიც ცოტა ხნის წინ ინგლისის პრემიერ ლიგაში თამაშობდა. კარდიფ სიტი ვახსენეთ, ისიც ვთქვათ, რომ დინამო მანამდე ორჯერ დაუპირისპირდა უელსურ კლუბებს, კარდიფ სიტის შემთხვევაში 1976 წელი მარცხი გასვლაზე 1-0 UEFA-ს თასზე გაიმართა, UEFA-ს თასის ეგიდით შეხვედრა და დინამო სტადიონი გაიხსნა უელსელებთან მატჩში რეკონსტრუქციის შემდეგ 1976 წელს 3-0 მოიგო თბილისის დინამომ შეხვედრა და შემდეგ იყო ლანელი დაახლოებით 8 წლის წინ 2-1 მარცხი გასვლაზე მოულოდნელი სენსაციური შედეგი, მაგრამ სამაგიეროდ განმეორებით შეხვედრაში დინამოზე ასპიზლებმა მოიგეს 5-0 და სხვა შორის იმ შეხვედრაში გაიტანა თავის პირველი ბურთი დინამოს შემადგენლობაში ჩისკომ 2 ბურთი შეაგდო იმ თამაში და სადებიუტო პირველი გოლები დინამოს შემადგენლობაში იმ შეხვედრაში ჩისკო, რომელიც ბოლო წლებში დინამოს ერთ-ერთი საუკეთესო არა მარტო ლეგიონერი, არამედ ფეხბურთელი გახდათ მარტო ლეგიონრობით შემოფარგლავთ. კი ბატონო, ერთ-ერთი საუკეთესო იყო ნამდვილად, როგორც ლეგიონერიც და მწვრთნელობის დროსაც დაამტკიცა თავისი შესაძლებლობები ესპანელმა, გახდა საქართველოს ჩემპიონი, შემდეგ ცოტა გაურკვევლად მოხდა მისი და გუნდის ძირითადი ბირთვის იგივე ლეგიონერების წასვლა გუნდიდან, თუმცა როცა დასჭირდა დინამოს, ისევ დაბრუნდა ჩისკო და ნახოთ იქნებ ნანატრი ჯგუფური ეტაპის საგზურიც მოაპოვებინოს დინამო თბილისს. ეს ჯარიმა დაჯარებდნენ ჩვენი ფეხბურთელები და მარჯვენა ფლანგიდან ჩააწვდიან საჯარიმოში უელსელები. ეს რა თქმა უნდა მათთვის ყველაზე მისაღები ფორმაა გოლის გასატანად, რა თქმა უნდა როგორც ბრიტანულ გუნდებს შეშვენით და ეკადრებათ. მათი მთავარი კოზირი ამჯერადაც დღევანდელ შეხვედრაშიც იქნება სტანდარტული სიტუაციები, ყავთ საკმაოდ ათლეტური, ტანმაღალი ფეხბურთელები და რა თქმა უნდა ეს მათი შანსია. ნახოთ რას მოიფიქრებენ ჩვენი მეტოქის ფეხბურთელები, ჩაწოდება საჯარიმოში. სამწუხაროდ სტრიმი არ არის მაინც და მაინც მაღალი ხარისხის. ხო, ისიც უნდა ვთქვათ აქვე, რომ ისე პირდაპირ რეპორტაჟი, სატელევიზიო რეპორტაჟი ამ შეხვედრის არ არსებობს, არ ხდება. და არის მხოლოდ სტრიმი, რამდენიმე კამერით იღებენ. ხოთ ერთი კამერით რო არ მოდის რეპორტაჟი, ამას ჩვენ ვხედავთ ჩვენს. გამომდინარე აქედან გარკვეული ხარვაჟი იქნება. კუთხური დაინიშნა როგორც ჩანს აქ და ნახოთ ამჯერად როგორ გამოიყენებენ ამ სიტუაციას ჩვენი მეტოქეები. ყურადღებით არის დაცვაში თამაშის საჭირო. მეოთხე წუთი მიდის. ნახოთ ქონასის კუთხური, ჩაწოდება საჯარიმოში კვასხვაძე მითამაშა აქ ბურთზე და გამოვიტანოთ ბურთი, მაგრამ ვერ მოვახერხოთ ამის გაკეთება. კიდევ ერთი კუთხური იქნება. გიორგი პაპავას ხედავთ, დინამოლთა გუნდის კაპიტანს. ხო, არასასიამოვნო წუთებია, პირველი წუთები ფაქტია, აგერ უელსელებმა სახიფათო სტანდარტი შეასრულეს და ზედიზედ მეორე კუთხურს აწვდიან ჩვენი გუნდის კართან. ნახოთ, აბა ეს სტანდარტი დასრულდება, ამ მომენტებშია ყველაზე უფრო ყურადღებით თამაში საჭირო და აუცილებელი. გაბედავასაც ხედავთ საჯარიმოში და თავით ძალიან კარგად თამაშობს და შეეცდება მაღალ ბურთზე ბრძოლოს და დაეხმაროს. კიდევ ერთი ჩაწოდება, ისევ კვასხვაძე თამაშობს კარგად. პარალელურად 9 საათზე ასევე დაიწყო თბილისის ლოკომოტივისა და მოსკოვის დინამოს შეხვედრა, მწადია იგი. შეიძლება შემოგახსენებთ, დიდი ბრძოლის გადატანა მოუწევს ასევე თბილისის ლოკომოტივს და გულთასურთის წარმატებას. მათ ყველაზე უფრო მათ გაგვახარეს, გაიარეს პირველი ეტაპი და თან მოუგეს საკმაოდ სერიოზული მეტოქეს რომაული კლუბის სახით. ახლა ესეც ვთქვათ, ქონას კი ნომედს რაც შეეხება, უელსის ჩემპიონი გახდა, ითამაშა ჩემპიონთა ლიგაზე, ისე როგორც დინამო თბილისის გამოეთიშა პირველი ეტაპიდან ასპარეზობას, ისე როგორც დინამო წააგო მილითორი, მეტოქე იყო ბოსნია-ჰერცეგოვინის ჩემპიონი სარაევო და გადმოერთო აქეთ ევროპის ლიგაზე. თავის მხრივ სარაევოც ეგრევე გავიდა, როგორც დინამო ჩვენი მძლეველი გუნდი დინამოს. კი
ბატონო, ტირანა ცვენაზოისდამ გააგდო და დღეს გუშინ ცვენაზოისდაც გავარდა და ემშვიდობა ჩემპიონთა ლიგას. წააგო კვიპროსში და პენალტების სერიაში კომუნიასთან. წინ პასი ბენიო გაატარებს ალბათ, მაგრამ შეეხო ბოლოს ფრანკცველს კუთხური უნდა იყოს წესით. თუ ჯარიმა არ დაინიშნა ამ სიტუაციაში. რაღაც გადავჭით ამჟამად კუთხურსაც. დარტყმა კარიდან ძალიან კარგი. განახლდა უკვე შეხვედრა. ბოლო წლებში ისიც ვთქვათ ახლა უცნობი გუნდია ნამდვილად პირადად ჩემთვის და ალბათ ბევრი გულშემატკივრისთვის უელსური კლუბი. ვთქვათ შეიძლება აი რაღაც მიიქცია ჩემი ყურადღება მოგვიერთეთ 2016 წელს მათ პირველ საკვალიფიკაციო ეტაპზე UEFA-ს სტაბეკს აჯობეს ნორვეგიულ კლუბს და შარშან მაგალითად კილმარნოკის შოტლანდიური კილმარნოკის სტაბეკი ნორვეგიის გუნდია მიხსენებათ კილმარნოკის შოტლანდიური გუნდის დამარცხება შეძლეს. რაც მეტყველებს იმაზე რომ ხედავთ შაროხა თქვათ არ განეკუთვნება სერიოზულ ძალას არ წარმოადგენს, თქვათ ხელწამოსაკრავი გუნდიც არ არის, ხო? ხო, ნუ განსაკუთრებით საკუთარ მოედანზე თამაში, რა თქმა უნდა, დამატებით სტიმულიც არის და ერთი თამაშია თან, ერთ თამაში ყველა შეუძლია, მოგეც პირობითად ძალიან სრულდებულად. აქ გიორგი გაბედავას წინააღმდეგ დაირღვა თამაშის წესები. ნახოთ ჩვენ როგორ გამოვიყენებ სტანდარტს. ამიტომ სიფრთხილე გმართებს კი არის დინამო გამოკვეთილი ფავორიტი და ამას ყველა აღიარებს ამ კონკრეტულად ამ შეხვედრაში, მაგრამ მოსაგებია თამაში. მოედანზე ყველაფერი დასამტკიცებია. კიდევ ერთი ჯარიმა. ჯერჯერობით ჩვენი გუნდის თამაში შეტევაში არ გვინახავს. არაფერი ღირებული ჯერჯერობით არ შეუქმნიათ, უფრო მეტიც უფრო აქტიურად და მოტივირებულად გამოიყურებიან მასპინძლები ჯერჯერობით. ბრასი უელსელთა მეკარე. ყავთ მათ რამდენიმე ლეგიონერი. არიან ინგლისელებიც ჩვენი მეტოქის შემადგენლობაში და ერთი ირლანდიელი. ესე იგი სულ 3 უელსელი არის შემადგენლობაში. ჯერ ვნახოთ ეს შეტევა ნოდარ ქავთარაძე აკრიფას ისწრაფე უახლოვდება საჯარიმოს ჩაწოდება აღარ გამოვიდა. მოკლედ 3 უელსელი, 1 ირლანდიელი და 7 ინგლისელია ძირითად შემადგენლობაში. ბენიო ცენტრალური მცველი ჩვენი გუნდის პაპავამ ლომას დაუბრუნა. ისე პაპავა ბენიო კლავ ჯერჯერობით ეს ორი ფეხბურთელი ეთამაშებს. უკან დაიხიეს მასმიზლებმა. პაპავას პასი ჯარიმა. ორშულას წინააღმდეგ დაირღვა თამაშის წესი. მე-10 წუთი ამასობაში 0-0. ლუქსემბურგელი არბიტრი ჩვენს წინაშე. ზარია ჩააწვის საჯარიმოში. არ გამოუვიდა კარგი ჩაწოდება, გამოიტანეს ბურთი უელსელებმა. იაშულმა დაუბრუნა კვასხვაძეს. 10 წუთი გავიდა ამასობაში თამაშის დაწყებიდან. ჯერჯერობით ანგარიში არ გახსნილა. შულა შევიდა საჰაერო ორთაბრძოლაში, ბურთი ჩვენ დაგვრჩა.
იაშვილი უკან დააბრუნა. პაპავა ცენტრალურ წვერებს შორის დგას ხოლმე. ძალიან ხშირად. და მეკარეს მიუვიდა ბურთი. ეს კაპიტანი. მოსალთა. დროთა განმავლობაში ნელ-ნელა დინამო წესით და რიგი დაეუფლება უპირატესობას. იმედი ვიქონიოთ. და სათამაშო უპირატესობა შემდეგ უკვე შედეგშიც პოვებს გამოსახულებას. ენიო ხშირად, ყველა ხშირად იგი და პაპავა გახლავთ ბურთთან. აი ქარდავა ორშულა არა, ეს არ გახდით. ქავთარაძე იყო შეუძლებელი. სამართლი გადაცემა ძალების თავისუფალ ზონაში გაუშვეს ბურთი და აქ ჯარიმდება მისალი 10-იანი მასმიზალთა გუნდის. რექსემში პირველი გუნდი 1890 წელს შეიქმნა, თუ თავად ეს გუნდი შედარებით გვიან. გამ ძალიან ისეთი ტრადიციული აღწადა უელსში. ფერბურთი ყოველთვის ძალიან უყვარდათ და უყვარს. უყვარდათ და უყვართ. თუმცა ნომერ პირველი სახეობა მაინც რაგბი არის ამ ქვეყანაში. მოგეხსენებათ ყველას. აქედანაც არის გამომდინარე ის, რომ უელსური კლუბები არის ნახევრად სამოყვარულო, უკვე მოგახსენებთ ამ შესახებ, რომ მათ საუკეთესო გუნდები კარდიფი მაგალითად თამაშობს ინგლისის პრემიერ ლიგაში. და ის ფეხბურთელებიც, რომლებიც თავს გამოიჩენენ, ნებისმიერ შემთხვევაში, ინგლისის ჩემპიონატში მიდიან და არა სამი სხვა. დამკვიდრდით მეტოქის ნახევარზე და არღვიეს თამაშის წესები. აგერ არ იყო აქვე კარდიფის სუნსი, ორი გუნდი ყავდათ პრემიერ ლიგაში. თუმცა ჯერჯერ ეხლა ამ მომენტისთვის არც ერთი აღარ არის, ორივე გავარკვევი. ძლიერი დარტყმა კარისკენ მართალია დისტანცია შორიდან ურტყამდა ქარდავა, მაგრამ შეიძლებოდა ცდათაც სადა რატომაც არა. გასხვაძე. ხო, ფაქტი ხა ტერიტორია დინამომ აიღო, ბურთსაც დაეუფლა, რაც მოსალოდნელი იყო. და აბა ვნახოთ ახლა მომენტები უნდა შექმნან ჩვენმა ფეხბურთელებმა. იაშვილზე ძალიან კარგი პასი არა კუთხური იქნება. პირველად მოვაწვდით კუთხურიდან ბურთს მე-14 წუთზე. კარგი ჩანაფიქრი ჰქონდა ბენიოს, თუმცა ვერ წავიდა ბოლომდე ბურთზე ნოდარ იაშვილი. აბა ვნახოთ კუთხური. ბენიო გლავყურადღების ცენტრში მოიქცა რეისორის. ზარიამ ჩააწოდა. კარგად ჩააწოდა, აქ ბრძოლა დარტყმა შეიძლება, დარტყმა და კიდევ ერთი კუთხური იქნება. ნოდარ ქავთარაძის დარტყმულს გადაეღობნენ უელსელები. ასე ნელ-ნელა 15 წუთისთვის დინამო დაეუფლა უპირატესობას, ზედიზე დაგერ კუთხური. მასმიზალთა კართან და აბა ვნახოთ ახლა კარში დარტყმა. და მოახერხონ ჩვენებმა სახიფათო ეპიზოდი, მოახერხეს გამოტანა. შემდეგ ისევ ქავთარაძე ცდილობდა ბურთის კარისკენ გაშვებას, მაგრამ არაფერი გამოვიდა და დაუჯარიმდით შეტევაში. ხო, აქ პრინციპში საჭირო ფოლი იყო, თუ ბარაც გადაურჩება, კარგია ქავთარაძე სიტყვიერი. შენიშვნით შემოიფარგლა არბიტრი. სწრაფი შეტევის შანსი ჰქონდა უელსს და ქავთარაძე სწორად მოიქცა, რომ დასაწყისშივე ჩაშალა მასმიზალთა იერიში. კარე ემზადება დასარტყმელად. უელსელების შეტევა ამასობაში მოახერხეს ბურთის დატოვება, მაგრამ მაინც გაექცათ მოედნის ფარგლებს გარეთ და სწრაფად განაახლა თამაში როინ კვასხვაძე.
პაპავას გრძელი პასი. აბა ქავთარაძე ერთ-ერთზეა მეკარესთან, მაგრამ ვერ აჯობა ახლა უელსელ მეკარეს. დაასრო მეკარეც ძალიან კარგად გამოვიდა კარიდან. პასი კი მართლაც მშვენიერი იყო, ძალიან გრძელი და ლამაზი პაპავა შესრულებით. კაცოებით თავზე შეეხო ნოდარ ქავთარაძე უელსელთა კიპერს. ქავთარაძე სულ ცოტა ხნის წინ არბიტრმა გააფრთხილა სიტყვიერად, ბარათი არ მიუცია. ჯობია რომ ცოტა ფრთხილად იყოს, თუმცა ეს ხე ისეთი ეპიზოდი იყო ბურთზე. არა, მოერიდა თან მაქსიმალურად მეკარეს და ნუ უბრალოდ დაშვების დროს გადაახტა და როცა ეშვებოდა, მაშინ შეეხო ოდნავ თავზე ბუცით. კაპიტნისგან იღებს რაღაც რჩევებს ნოდარ ქავთარაძე. ნამდვილად არ უნდათ ეხა ტრავმები და დამტრევა არც ერთ ფეხბურთელის მასპინძლებს, ვინაიდან ისედაც ძალიან რთულ მდგომარეობაში არიან. მხოლოდ 3 მოთამაშე ყავთ განაცხადში თადარიგში. კიდევ ერთხელ განმეორებით ეს ეპიზოდი. იქვე მოუბოდი შანოდარ ქავთარაძე თავის მეტოქეს. როგორც ჩანს, კაცვით მაინც რაღაც დაზიანება მიიღო მეკარემ და აღმოუჩენენ მას დახმარებას. ხედავთ როგორი ნორმები და უსაფრთხოების პარამეტრებია დაცული უელსში. მაქსიმალურად უსაფრთხოების ზონა. თან მით უმეტეს, როცა ვიცით, რომ გუნდში არის კორონავირუსი დადასტურებული. ჩათარიგო მეკარე უნდა ემზადებოდეს ესეთ. მაგრამ იქ განსაკუთრებული არაფერი არ იყო. ალბათ გადაუხვევენ თავს, მაგრამ აი კი გახურდება, მაინც მოუწევს გახურებას ათადარიგო მეკარეს. არ გაუმართლათ თავიდანვე უელსელებს, ჯერ იმაში რომ გუნდი გაუნახევრდათ პრაქტიკულად კორონავირუსის გამო და ახლა პირველივე ტაიმში დაზიანდა მათი ძირითადი გოლკიპერი. 25 წლის ახლობ ძირითადი მეკარე მასპინძლების. თუმცა მწყობრშია ჯერჯერობით არა. როგორც ჩანს მოახერხებს თამაში. ხო, არ იყო ეს ხა ისეთი შეჯახება და არც დაზიანება არ იქნებოდა, რა თქმა უნდა, ისეთი რომ რამე განსაკუთრებული მოყოლოდა ამას, რა თქმა უნდა, გააგრძელებს თამაშს უელსელი მეკარე, ასეც ხდება და ძლიერი დარტყმით შეიყვანა თამაში. ჯარიმდებიან ჩვენები საკუთარ ნახევარზე. კიდევ ერთი შანსი უელსელებს, რომ თავის საყვარელ ტაქტიკას მიმართონ და ჩააწოდონ ბურთი ჩვენ საჯარიმოში. ერთ-ერთი ლიდერი მათი ოუენსი, მე-11 ნომერი. ყველაზე სახიფათოა ის როგორც ფორვარდი. კარდავა ისე საერთოდ ჩვენი გუნდის კარგი პასი გამოვიდა, გაბედავან ბურთი მიიღო, მაგრამ შემდეგ უკვე აჯობა უელსელების კაპიტანმა ფიზიკური ორთაბრძოლის დროს.
კვლავ ჩვენია. 20 წუთი გავიდა ამასობაში ჯერჯერობით. არ გახსნილა ანგარიში. ბენიოს გამჭოლი გადაცემა. ბურთის ინარჩუნებს თბილისის დინამო ქარდავა. წაიქცა აქ ნოდარ ქავთარაძე, გავდა ჯარიმას, მაგრამ საჯიქვე იყო და გაატარა ეს ეპიზოდი. პაპავა დაზღვევაზე ძალიან კარგად თამაშობს თბილისის დინამოს კაპიტანი. შვენურად ითამაშა. გიორგი კობოური. აქეთ იაშვილს დაუგურის ბურთი, ისევ პაპავა. დაახლოებით თანაბარი თამაშია. დინამო ჯერჯერობით მომენტების შექმნას ვერ ახერხებს. აქ ეხა მაისურში ეკაჩებოდნენ, არა არ თამაშის წესებს. ჩვენოს მასპინძელთა გუნდის ფეხბურთს. ძალიან დიდი ხანი ეჭირათ ორშულა უელსელებს. ნახოთ როგორ გამოიყენებს ამ სიტუაციას თბილისის დინამო. ისევ ზარია ბურთთან. რაღაცა ესეთი მაღალი ჩაწოდებებით დიდ პერსპექტივას პირადად მე ვერ ხედავ. აქ უკვე შეტევაში არიმდებიან ჩვენები. ხო, რაიმე გამოკვეთილ უპირატესობაზეც საუბარი ჯერჯერობით არ არის, უბრალოდ ბურთს უფრო უნარიანად ფლობს მეტოქესთან შედარებით თბილისის დინამო და ვცდილობთ რომ მეტოქის ნახევარზე გადავიტანოთ თამაში, მაგრამ სიმწვავე ჩვენ შეტევებში საერთოდ არ შეინიშნება, საგოლე მომენტები არ შექმნილა, არც მეტოქის და არც ჩვენს კართან. პირველი ტაიმის ნახევარი კი გავიდა. თნოლია ჯერჯერობით. აი აქ გიორგი გაბედავამ ძალიან კარგად ითამაშა, გააბრუა ახლა მეტოქის მცველი. პასიც მშვენიერი გააკეთა, აბა ვნახოთ ამ შეტევიდან იქნებ გამოვიდეს რამე ორშულა დაასწრეს. მაგრამ დარტყმა მაინც მოხდა და აქ უკვე ხარიხამ გადაარჩინა. ბაქარ ქარდავას დარტყმის შემდეგ უელსური გუნდი. ეს კარგი შეტევა იყო. 100%-იანი შანსი გატანის, თან ქარდავას ძალიან კარგი დარტყმა აქვს, ძლიერი. კი, აქ ძალიან გაუმართლათ უელსელებს და პირველი რეალური საგოლე მომენტი, რომელიც შექმნა თბილისის დინამოს. ზარია. აი აქ როგორ დაასწრეს აქ ორშულას, თორემ მასაც შეეძლო გატანა, მაგრამ აი გადმოვარდნილზე ძლიერი დარტყმა საჯარიმოს გარედან, უშანსოთ იყო აქ რა თქმა უნდა მეკარე, მაგრამ არ გაგვიმართლა. ბენიოს გადაცემა არ ვარგოთა. ვერ გავუდეს ერთმანეთს ბენიომ და შულამ. საერთოდ ყოველთვის პირადად მე ცუდად ვხვდება კურსში რომ ამბობენ რომ ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო ხარისხი არის ასეთი. ამ შემთხვევაში მართლა ასე არის. ჯერ ძალიან გამიკვირდა მე პირველად როცა გავიგე გუშინ იყო თუ გუშინ წინ სატელევიზიო რეპორტაჟი რო არ იყო თამაშის. არის სტრიმი, რამდენიმე კამერა, ხარისხი, არც გამოსახულების. ხო არა, თავად აი სტრიმის რეპორტაჟისაც იქ რამდენჯერმე კამერა ის გაიქცა. ადვილი შესამჩნევია.
პირველი არხის YouTube-ზე და Facebook-ზე. მიმდინარეობს ეს რეპორტაჟი. პირველი არხის 0-0 ჯერჯერობით 26 წუთი დრო გადის. ერთი რეალური შანსი ჰქონდათ ჩვენს ფეხბურთელებს, კერძოდ კარდავას, ისაც უძლიერესი დარტყმით. მისი დარტყმის შემდეგ ხარიხას მოხვდა ბურთი. ბურთის ფლობის მხრივ დიდი უპირატესობა იქნება, ესეთ პროცენტული მაჩვენებელი მე UEFA-ს გვერდზე ვერ ვნახე ბურთის ფლობის პროცენტს ვეძებთ. ეს მონაცემი სტატისტიკური არ ქონდათ, აბა სხვა საიტზე თუ იქნება საინტერესო. 43-47-ზე წერენ, მაგრამ მე ვფიქრობ უფრო დიდია ამ მხრივ დინამოს უპირატესობა და აქ კუთხური ყოველთვის მაქსიმალურად უნდა მოერიდონ ჩვენ ფეხბურთელები. ბურთის ასე მოგერიებას. ყველაზე სახიფათო ჩემი აზრით ეს გუნდი არის ეკუთხრების დროს და რაღაც ჩემი აზრით ამაში ყველა ვთანხმდებით. ხო, ნუ ერთადერთი შანსი ახლა ჩვენ კარში გოლის გატანის პრაქტიკულად ეს არის. აქედან აქვთ სტანდარტებიდან. აწვდიან უკვე მესამე კუთხურს. კუთხური არის მოსაგერიებელი ახლა აუცილებლად. მოახერხეს ჩვენი მოგწ გამოტანა. კუთხურები 3-2. ეხლა სხვა გვერდზე ვნახე და ამას უფრო დავუჯერებ. 79-31-ზე ბურთის ფლობა. ასეც იქნებოდა კი ბატონო, ხო 52% მართლა ძალიან ცოტა თამაშის. კარში ზუსტი დარტყმა ჯერ არ ყოფილა. არ დაუტყამთ, საერთოდ არ დაუტყამთ კარისკენ. უესელებს ჩვენი გუნდის კარისკენ. ჩვენ ზუსტად არ დავუტყამთ. თუმცა ხარიხა კიდევ ერთხელ გავიხსენოთ. სხვა გასახსენებელი მეტი არც არის არაფერი, ჯერჯერობით. უფრო აქტიურად განაპირა მცველები ქიმაძე იაშვილი პრაქტიკულად არც გვიხსენებია ერთხელ ვახსენეთ როდესაც დინამო კუთხურს აწვდიდა და უკან იყვნენ ისინი დარჩენილი კუთხურის დროს ორივე უკან რჩება და აი მაშინ ითამაშეს აბა ზარია შორიდან დაარტყა მაგრამ დიდი მანძილითაც და ბურთი მეტოქის კარს ზარიამაც ძალიან მაგარი ბურთი გაიტანა ბათუმის დინამოსთან ქარდავამაც ძალიან ბურთი გაიტანა და გაბედავას გოლიც ლამაზესია ხო სამი ესეთი გოლი ერთ თამაში რთული გასახსენებელია ნამდვილად. ქარდავას გვიჩვენებდა, ბაქარ ქარდავა. სწორედ მას ჰქონდა ყველაზე კარგი შანსი გოლის გასატანად დღევანდელ შეხვედრაში. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე წუთის წინ მისი უძლიერესი დარტყმული მეტოქის ხარიხას მოხვდა. შეჩერდა თამაში. ისევ ქარდავა. ბენიო ქარდავას დაუგორებს ალბათ არა, გაიხედა მარცხნივ, ქიმაძე გაიქცა წინ, მაგრამ ისევ ასე ვედნის ცენტრთან ახლოს ათამაშებენ ჩვენები ბურთს. ისევ ბენიოს გადაცემა. ბენიო ცდილობს ხო, აი ეგ უნდა მეთქვა ზუსტად რა მომწონს ახლა ამ ფეხბურთელში. არ ერიდება გამწვავებას წინ პას. დაიკარგება ხა არავინ არის დაზღვეული, არაზუსტი გადაცემის გაკეთებული. ცდილობს არ ერიდება და გამოდის ზოგჯერ. ჯარიმა კიდევ ერთი როგორც ჩანს. კი, საფრთხე თამაში დაფიქსირდა გიორგი ზარიაზე. იგივე დროს დაიწყო თბილისის ლოკომოტივისა და მოსკოვის დინამოს შეხვედრა. 30 წუთი გავიდა 0-0-ია. ლოკომოტივის გაცილებით ძლიერი მეტოქე ყავს. იქნებ კიდევ ერთი გმირობა შემოგთავაზონ თბილისელებმა.
თან ძალიან პრინციპულ მეტოქესთან. დიდი ხანია მოსკოვის დინამოს დარიგუნდი, ლოკომოტივი საერთოდ იშვიათად გადის ევროტურნირებზე. ხო, 12 წელია, ხო, არ ყოფილა ლოკომოტივი, დიდხნიანი პაუზის შემდეგ გამოდის ევროსარბიელზე. მოსკოვის დინამო ბოლოს თბილისში იყო. კიდევ უფრო დიდი ხანია მოსკოვის დინამო არ ყოფილა. ხო, ოფიციალური თამაში, ამხანაგური შეხვედრა იყო იმ დღეს, როდესაც დინამოს აკადემია გაიხსნა, ვიტალი დარასელიას სახელობის დინამოს აკადემია გაიხსნა, ამხანაგური შეხვედრა. მაგ დროს მოსკოვის ლოკომოტივთან ერთად კრისტიანო რონალდოც ირინა შეიკთან ერთად ბრძანდებოდა გახსნაზე. აქ შემთხვევაში ჯარიმდებიან მასპინძლები. ხო, აუტიდან პირდაპირ შემოაგდეს ხუთი საჯარიმოში. ალანდური ლუქსემბურგელი მსაჯი. აბა რა ხდება ერთ საითგენ დარბის საინტერესო. იმდენი გაიგბინა რომ ეკარისთან მიდის როგორც ჩანს. ისო პრობლემა. ლავთავზე პრობლემა აქვს მასპინძელთა მეკარეს, ვინც გვიან შემოგიერთდით, გეტყვით რომ რამდენად დაახლოებით 15 წუთის წინ ერთ-ერთზე გასული ნოდარ ქავთარაძის ბუცის კაცვები შეეხო თავზე. ნუ არა განზრახ რა თქმა უნდა. დაზიანება მიიღო უელსური კლუბის მეკარემ. იმასაც შეგახსენეთ რომ მხოლოდ 3 ფეხბურთელი ყავს საკუთრებას კამზე. ქონას და აქედან ერთი მეკარეა. ბაქტიას ისხლდენა ვერ შეუჩერეს მეკარეს. საფრთხეების განსაკუთრებული ზომები რო არა დარწმუნებული ვარ ჩვენი გუნდის მთავარი ექიმი სიამოვნებით მივიდოდა დაეხმარებოდა დათო ხარაბაძე კოლეგას ხო მთავარი ალბათ ამ მეკარისთვის შესვენებაზე გასვლამდე შეძლოს თამაში და შემდეგ უფრო დიდი დრო ექნებათ. სამეცნიერო პერსონალს დიდი დრო ექნება დახმარება აღმოუჩინა მას. აბა ჩვენების შეტევა და ისო მსველმა როგორ დაასწრო გიორგი გაბედავას. თუ არ იყოს გაბედავა, მე მგონი ზარია იყო. შემოგთავაზებენ გამეორებით ამ ხურს მოაწვდიან ჩვენები. კი, ზარიას დაასწრეს საფრთხეები. მაგრად ითამაშა. ერთ-ერთმა მცველმა ვარსულგვი ზარია აწვდის თავად კუთხურიდან ბურთს რა გამოიტანეს. აი აქ შეიძლება დარტყმა და მცირე მანძილით ცდება ბურთი. კარს ქავთარაძე ურტყამ და კუთხურს ითხოვს შანსია და ქავთარაძე ეს წინა ეპიზოდი გაგვიმეორეს. და კუთხური ინიშნება კიდეც. როგორც ჩანს, მეკარე მოასწრო რეაგირება კარში მიმოვალ ბურთზე. ან ცველს შეეხო შესაძლოა და აი სხლთა და გავიდა კუთხურზე. თუ გაიმეორებენ დავაკვირდებით და ნახავთ ზუსტად. არსებითი მნიშვნელობა არ აქვს ამას შეწოდება საჯარიმოში. ისო ქავთარაძე გადმოვარდნილ ბურთზე ჩააწოდა საჯარიმოში შეუცვალა თავით ბურთს მიმართულება.
თუ ვწდები გიორგი გაბედავა იყო ეს. მე მგონი რა ჯობია, იცი? ლევან. ჩაწოდება მოსულა იმათ საჯარიმოში. ბრძოლა, ახლა აქ გაბედავამ კი მოუგო ყველას. ბრძოლა არ გვინდა, იქ მაღალ ბურთზე გამოიტანო და მე გადმოგდებულ ბურთზე შეიძლება დარტყმა, აგერ რამდენიმე ეპიზოდი იყო ასეთი ქავთარაძემდეც შეეძლო ჩვენებს ასე უფრო სახიფათო მომენტი იქნება. საჯარიმოს მისადგომებთან, საჯარიმოს წინახასთან ახლოდან შეიძლება დარტყმა და აქ წესით ახლა სახიფათო არ უნდა იყოს მასპინძელთა იერიში. აქ ბურთს არ ჩვენ უნდა დაგვრჩეს. არა, თამაშგარე ხო არ არის. არა, თორეთ ხაზიდან განაახლებენ თამაშს თბილისელები. სწრაფად გააკეთა ეს გიორგი ქიმაძემ, ზუსტი პასის გაკეთება ხელი თუ ვერ მოახერხა. აქ კი ალბათ კობოური გაატარებს მოედნის ფარგლებს გააკეთა. ჩხარობენ უკვე დინამოელები. 37 წუთი იწურება 0-0 ჯერჯერობით. ქავთარაძე. კარგია ქავთარაძე. შვენივრად დაამუშავა ბურთი. ხარდავა. ძალიან სახიფათო თამაშია ეს. პარათონ აქვს ეს. ოუენი იქნა გართული. ჯარიმა ზარიას წინააღმდეგ მართლა ძალიან უხეშად თამაშეს აქ უელსელებმა. ჩააწოდა გიორგი ზარიამ. არა, ვერ გამოეხმაურა. ამ პასს ჩვენი ფეხბურთელი თუ არ ვწდები ეს კობოური იყო, რომელიც ჩართული იყო შეტევაში. გადის ასე ნელ-ნელა პირველი ტაიმისთვის განკუთვნილი 45 წუთი და ჯერჯერობით 0-0 და აქ არასდროს შევიტანეთ ბურთი თამაში როგორც ჩანს. გადაეცათ მასპინძლებს. ეს კი ჩისკო მუნიოსი თბილისის დინამოს მთავარი მწვრთნელი თქვენს ეკრანებზე. ან სმარტფონებზე. კომპიუტერებზე. ყველა ნებისმიერის ეკრანზე. კი ბატონო. მაინც და მაინც ტელევიზორის ეკრანზე არა. თუმცა ესეც მაგრამ არ მგონია ახლა ამ ხარისხის სტრიმი ვინმე ტელევიზორში შეაერთოს. ისე სიმართლე გითხრა მეკონა ეს ოფიციალურად ესე ამ დაისუფლების ამ სტრიმის მიღების უფლების შემთხვევაში გაცილებით მაინც უკეთეს ხარის ველოდი პირადად სიმართლე გითხრა. პირდაპირ საჯარიმოში ჩააგდეს უელსელებმა, ეს მოსალოდნელიც იყო, და აქ ხა პენალტი მიშათ, რა? ატომაც არ ენდომებად. ისე უელსელები. არცენა ფლანგიდან ცდილობენ შეტევის გავითარებას, ჩააწოდეს კიდეც საჯარიმოში, აქ როლენ კვასკვაძე ყურადღებით თამაშობს. აბა იქნებ სწრაფი შეტევა გამოგვიდეს. ქავთარაძე დაუტოვა ბურთი ისევ მას ზარიამ. შეიცვალა შეტევის მიმართულება, ნოდარ ქავთარაძეა, იაშვილია ჩართული შეტევაში. ქარდავა პაპაო რომელიც უკან იხევს ძალიან ხშირად. საბოლოოდ დარტყმა კარიდა, რაც არ ხდება.
ხუთი წუთი პირველი ტაიმის დასრულებამდე. ბრძოლა. იაშვილი გარდავას იქვე 52 წუთი. ბენიო გავიხსენოთ პირველ ტაიმში დინამო შეეძლო გატანა ქარდავას დარტყმის შემდეგ, როდესაც ბურთი ხარიხამა აისხლიდა. კიდევ ერთი ეპიზოდი მახსენდება, როდესაც ქავთარაძის დარტყმის შემდეგ, არ ვიცი, მეკარე მოიგერია თუ არ მშვენებიათ, მე მგონი ეს ეპიზოდი. ძალიან სახიფათო, ძლიერი, კარგი დარტყმა იყო. ეს ორი მომენტი მახსოვს მე პირადად. და კიდევ ერთი შეიძლება ცველმა დასრებაზე ითამაშა. საკუთარ საჯარიმის ძალიან კარგი. იაშვილის პასის შემდეგ ერთ-ერთზე დარჩა თითქოს დაბედავა, მაგრამ ცოლმა მასაც დაასწრო. ბენიო უნდა იყოს ყურადღებით. არ გაუშვა ვერც მაგებზე არის, მაგრამ დატოვა როგორც ჩანს მაინც. დინამოს სუსტი დარტყმა არ უწერია კარში. არც ქონია. ხო, ის ხარიხა არის თუ არა, ის ბურთი ქავთარაძის დარტყმის შემდეგ ეთქვა. ცველს მოდა და არა მეკარე მოიგერე როგორც ჩანს. საკანწყობ მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მაინც. ისევ პირდაპირ საჯარიმოში ჩააგდეს ბურთი უელსელებმა. კიდევ ერთი ჩაწოდება. ქარდავას გამოაქვს სახიფათო ზონიდან. ქავთარაძე თამაშობს თავით. ზარია. ვერ მოახერხა წინსვლა ბურთი ჩვენი. 9 ჯერ დაჯარიმდა მასპინძლები, 6 ჯერ დინამოელი. და საინტერესოა, ლევანო ასე გაფრთხილება უწერია მეკარეს მასპინძელთა გუნდის. ერთი ოუენი, ვიცით, 16 ნომერი გააფრთხილა უხეშობისთვის. მეკარის გაფრთხილება? ხო, რაღაც არ შემოჩნდა. მანამდე, ახლა სადაც ვნახე, ყველგან ისწერა, რომ ორი გაფრთხილება. ვერ შევნიშნა არ ჩვენებია. იცი გიგა არ არის გამორიცხული რომ მეტოქის მეკარე გაეფრთხილებინებს იმის გამო რომ მას სისხლი ჰქონდა ან ამუნიციაზე ან თავზე. შეიძლება კი მაგრამ. და თავად არ განაცხადა ამის შესახებ. ეს მაშინ როცა მეორედ დაჭირდა მას. მეორედ ეთყობა იქ რაღაცა თვითონ დიდად არ აწუხებდა. მაგრამ ზულებული გახდა შემდეგ დახმარება. და ქავთარაძე ცდება, იაშვილი ცდება. არ შეიძლება აქ შეცდომის დაშვება. ბოლო წუთია ტაიმის. არა, ისე იოლად დათოკობულს ვერ გაცდებოდა, რა თქმა უნდა, მეტოქის შემტევი. ბურთი მაინც მასპინძლებისაა და ბოლო წუთზე თუ გავითვალისწინებთ რომ ყველა ასეთ სიტუაციაში ხელით პირდაპირ ჩვენ საჯარიმოში უშვებენ ბურთს, შანსიც ექნებათ. იგივეს გააკეთებენ ახლაც. კიდევ ერთი აუტი იქნება, უკვე დამატებული დრო მიდის პირველ ტაიმზე, საკმაოდ ბევრი იქნება ალბათ დამატებული. ნახოთ ჩაწოდება
კლავ არეულობა დინამოს საჯარიმოში, ისე უელსელები რჩებიან ბურთით, როგორც ცდილობენ, რომ ისევ აუძე გაატარონ ბურთი, იქნებ ჩააწოდონ იქიდან უპრობლემოდ კლავ. ასეთი პოზიციიდან აუტი არის საქმე მათთვის და ისევ კაპიტანი გუნდის შეიძლება საჯარიმოში ჩაგდება სპორტის გამოვიდა. კარგად თამაშობენ ჩვენი მცველები. გადმოვარდნილი ბურთი ისე უელსელებმა გრძელდება სახიფათო იერიში. და გადაგვარჩინა აქ როინ კვასხვაძემ კარის ხაზიდან ულამაზესი გოლი გაქონდა ახლა უელსელს და გამოაძრო ბურთი. ყოჩახ როინს. ბეწზე გადარჩა ახლა ჩვენი გუნდი. შესანიშნავი აკრობატული დარტყმული და კარგად ქონდა პოზიცია შერჩეული ჩვენს მეკარეს და მაგარი ბურთი მოიგერია. ასეთი მომენტი ჩვენ კი ხარიხა იყო და ახლა ძელს უხდება ბურთი და ხარიხას მეტი შანსი, მეტი მომენტი რა, მაგრამ მაგარი მომენტი ქონდათ უელსელებს. აი აქ მაინც უტევენ უელსელები ძალიან აქტიურდნენ ბოლო ტაიმის მიწურს. როგორი პრეცობა აქვს ხო ახლა 2-2 ბრძოლა მოიგეს მათ კარსტერმა ვერ მოახერხეს. დასულდა თბილისის ლოკომოტივისა და მოსკოვის დინამოს შორის პირველი ტაიმი 0-0-ია იქაც ანგარიში. რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ წარმატება უსურვოთ ლოკომოტივის მოთამაშეს. მიხეილ მესხზე მიმდინარე შეხვედრის შედეგი მართლაც ყოჩახ ლოკომოტივის ფეხბურთელებს მისაღებია ნამდვილად კი ბატონო ჯერჯერობით. აქ 0-0 დინამო დღევანდელი შეხვედრის აშკარა ფავორიტია. ფავორიტად მიიჩნეოდა და მიიჩნევა. რეიტინგში დინამოს მეტოქე უფრო დაბლა ვიდრე თავად დინამო, ნახევარი გუნდი დავირუსებულია, სათვალიკო სკამზე ფეხბურთელი არ ყავს და აქ შეიძლება კასნაკული დარჩეს. არა. დაინდობ საჯმა აქ ძალიან უხეშად შეეჯახა მეტოქს. მესამე ბარათი დინამოს ცენტრალურ მცველს. ინსანი ხო? მესამე ბარათი მიიღეს ქონას ფეხბურთელებმა. არაფერი არ მოასწავებდა ამას რომ ასე ითამაშებდა მეტოქს ფეხბურთელი, არც ბურთზე უთამაშია, უბრალოდ გამიზნულად დააზიანა ახლა თბილისის დინამოს ცენტრალური მცველი. მეოთხე დამატებული წუთი. ხო, საცა დასრულდება პირველი ნახევარი, ჩვენც შევისვენებთ ცოტა ხნით და მეორე ტაიმში დინამომ როგორმე უნდა მოუმატოს. რის ხარჯზე სისწრაფე აბა ჯარიმა იყო ბურთს დაიკარგა. აი მთელი გუნდი დგას უკან. სწრაფად როგორ უნდა შეუტიო, როცა 10 კაცი საჯარიმოში ან მის შემოგარენშია. რაღაცა სხვა აქვს ჩისკოს მოსაფიქრებელი, რაღაცეებს ანიშნებს, უფრო დაწვრილებით აგერე გაიყვანს გუნდს გასახდელში და იქ დაელაპარაკება. კлау ძლიერი დარტყმა ჩვენი ნახევრისკენ, კობოვი თამაშობს თავით. ბურთი ჩვენია. ხო, რო ვთქვათ რომ რაღაც განსაკუთრებულ უპირატესობას ფლობდა ან მომენტებში ან სათამაშოს დინამო. როგორი სახიფათოა მოწინააღმდეგე იმ ეპიზოდში ვნახეთ ჩვენ, ხო? ისიც მე მგონი აუტიდან დაიწყო, ხო? აუტიდან ჩაგდა. აუტიდან მე ამას კუთხური მოყვა, ისევ აუტი და შემდეგ კარში დარტყმაც. საგოლე შანსი ძალიან კარგი. ესე კუთხურების მოწოდების შესაძლებლობა ხო არ უნდა მივცეთ და იქვე საჯარიმოს ახლო აუტიც არ უნდა გადააგდონ ჩვენი გუნდი. ნუ დიდაც მე მგონი არა აქვს მნიშვნელობა უელსელებისთვის აუტიდან მოაწვევა. არა. აი ჩვენი კუთხური უნდა იყოს ესეთ. არა. როგორც ჩანს ბოლოს ნოდარ ქავთარაძეს შეეხო ბურთი და დარტყმა კარიდან 51 წუთი მიმდინარეობს პირველი ტაიმის. ხო, პირველ ტაიმზე დამატებული 6 წუთი და მე-6 წუთია უკვე, ხო? დიდი იშვიათოა.
იყო პაუზები, კი, ორჯერ დაჭირდა დახმარება აი ამ ადამიანს. მეკარეს. ჯერ არც აპირებს დასრულებას. ისევ მეტოქის შეტევა. არა დაატოვებინეს ბურთი ჩვენი. ზარია. ნორმალად არის უკან ჩამოსული დაბედავა არ ახლა დაბედავას ხელით იწევს მაშკარად. რამდენი დაამატა რა საინტერესოა ამ საჭმა პირველ ტაიმს. სამწუხაროდ არ მოგწეს იმის შესაძლებლობა რომ გვენახა. გარდავა. იაშვილიც იქვეა. მე-7 წუთი მიდის უკვე იაშვილი. საჯარო შემდგომ უკან გარდავას ჯობია აქ თამაში და აქედან გარდავა უფრო დამიზნებით შეაწყვეს. არ მივიდა ბურთი ჩვენ შემტევებამდე და დაამთავრა თან ჩვენ გამოვარდნით ბურთს გულშემატკივრობდით, მაგრამ საჯმა 0-0 ქონასი დინამო თბილისი, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ბევრი რამ და ეს თამაში აუცილებლად მოსაგები აქვს დინამო თბილისს. შემატკივროთ ქართულ ფეხბურთს, ქართულ კლუბებს, შევისვენოთ რამდენიმე წუთში და დაუბრუნდეთ შემდეგ ეთერში. Potentially unlucky not to be in front with Jamie Insull's acrobatic effort at the end there. Massive second half, but still another massive opportunity for us there as well. Good luck, thanks very much. So thanks to Jay. With his thoughts at half-time, we'll be hearing from Thomas Key, Nomad's management staff and players at the end of the game as well. In the half-time interval, what we'll be doing is having a little bit of a chat about what we've just seen in that first period, and also we'll be having a little bit of a chat about one or two of the issues maybe in Welsh football currently. An interesting time for the game in Wales, so we'll be to have Barry Hall, the former Welsh captain, alongside me, something I worked with very, very frequently indeed in the Sky Sports days when the two of us travelled around Europe covering the Welsh national side. So there we go, at half-time, let's look back on that first, Barry. What's the message going to be, do you think, now from Andy Morrison? Will the Senate be any different to that? I think I sort of summed up what I thought and what I said to him in the dressing room at half-time, just before the whistle come out.
second this time, that one in particular. That was a brilliant challenge. He's wrong side. He just his stride pattern was just perfect to enable him to get his right leg into that position to hook the ball away. The tenth of a second out with anything he does there, and it's a penalty. So that was brilliant. But nevertheless, the chance at the end of it was a very, very good one. So we've seen both sides come close in the first half. We would expect to see more the same in the second half. I guess one of the big challenges that lies ahead at this stage is to sit down and just now is knowing they've got to do it all. Well, we spoke of this early in the game. Sometimes that's quite a boost. That's quite a boost. Although, you know, Tbilisi, they've got goals on the bench, they've got experience on the bench, they've got lads that can come on that they know if they get a decent chance, you know, they're likely going to convert it. Tiredness, fatigue is obviously going to be the issue. It's not a case of, oh no, I've got to do that for 45 minutes. You want to do that. It's whether or not you actually can. In particular, I'm thinking of the striker, Jamie Insel, who's properly put himself around. He's chased everything. He's got corners, he's got throw-ins. He's up against two physically superior players, but he's getting around them. And I did mention one thing in commentary. If he's providing little knockdowns, that if his midfielders can get up in support of him, there might be some joy there. Well, we get the Europa League half-time scoreline here at the racecourse ground in Wrexham. It's Khonas 0, 0. As you can see there, Dinamo Tbilisi 0. In general, Welsh football world, there's that big dividing line maybe at the moment between what we've been talking about in terms of the aims and ambitions of the club sides to try to keep that coefficient high so that we can maintain the entry into Europe every season, which for all is in some danger, it would appear. And then the national team that you've been watching to be in one of the greatest ever places that the national team's ever been. Well, if you look at the past, well, I don't know how many years, 4 years, 5 years, maybe a bit longer, consistently being up there, consistently, you know, doing well in competitive fixtures, and the last two results were really heartening for me. You know, to keep going, to get those late goals for victories is a fantastic thing, and the youth in the team is something to behold. There's a lot of stuff at the top end of the Welsh game to be optimistic about. There's no doubt about that. You played in good sides with really good individual players. I wasn't sure whether the depth of talent available in the Champions League to score some. No, I think if you go back to when I first broke into the Welsh team, there was always maybe, and I'm not being disrespectful to anybody, but if you had one or two injuries, there was always never a Premier League player to come in and take that position, or somebody who has got fantastic potential to become a very good Premier League player. Always maybe just one or two players in certain positions short, and then of course we were desperately unlucky in the old National Stadium. Not unlucky. It's not unlucky. It's not bad luck if there was a penalty. It's just a bad penalty. But we were 6 inches, 5 inches away from going to America. Which then remember saying at the time, if we can do this, that will set us up just as the Republic of Ireland's first World Cup did. It would have generated income, it would have raised the profile, and I think we could have gone to America and done really well. The team that knocked us out on that night went on quarter-finals or semi-finals and should have gone further. You know, that tells you how close we were in that instance. And then, of course, latterly the Gary Speed, the Chris Coleman, and now the Ryan Giggs, the young, fresh, fantastic manager that we've had and have got, are treating these young players to a great time, and they're putting them together into a fantastic team. But as you say, there's players to call on, and I have to say, when they are called on, they do the business. You know, there's been very few when Ryan or whoever's called them up, they've not looked the part. Well, you look at someone like Joe Morel, who came into the side when he was at Lincoln City
last season, playing some key qualification games for Wales. And as you say, stepped up to the plate, did what was required of him. You didn't see the difference, if you like, there. There have been numerous other examples, as you suggest. And that suggests that the coaching is good. That suggests that the players have got faith in what they're being told or being told to do, and they've got faith in each other. But still, it is really interesting, isn't it, for all of that talk? Where might we be if Aaron Ramsey was playing in that final game in France? But then again, all nationalities, all international teams, all teams have one or two players who they miss more than others, and Wales are no exception in that. We hear a smattering of applause in the background. We still have subs out on the pitch, but that applause means that they are almost ready for the resumption of action here at the racecourse ground. The Tbilisi side being first to emerge from the tunnel on the far side. And I would imagine that in the 2 words from the interim coach of the Tbilisi side may have been a little less than positive potentially, because I think they would have been expecting to come here. I don't know if they were expecting to come here and win this game comfortably, but I'm pretty sure they expected to come here and win this game here. Lewis Brass sporting Terry Butcher style bandage, and I did wonder actually why they didn't put one of them on during the 2 long breaks that they had during the game. It was Terry Butcher, wasn't it? Also be on course to earn himself heroic status on D side, because that would mean very much Thomas Key with a terrific chance of making progress from this Europa League tie. Both sets of players are out there. Start of the second half. Thomas Key will be kicking towards the top end. Potentially to make themselves heroes. Tbilisi will be anxious, I'm sure, to get on the front foot as quickly as possible. We wait for the referee, all eyes on the man in black. მაშასე განახლდება, სადაცა შეხვედრა უელსი, რექსემი, რეის კურს გრაუნდი. ქონას კი ნომედსი მასპინძლობს თბილისის დინამოს, ჯერჯერობით 0-0-ია პირველი ნახევრის შემდეგ. დინამო ამ მატჩში დაუფაორიტად მიიჩნევა, ესე ძალიან გამოკვეთილი ფავორიტია, თუმცა პირველი ნახევრის შემდეგ ანგარიში 0-0 გახლავთ. მომენტი გატანის ჰქონდა ჩვენს გუნდს, გარდავას დარტყმის შემდეგ გურთი ხარიხა მოიგერია. იყო ასევე სახიფათო ეპიზოდი, როდესაც ქავთარაძე ურტყამდა, ბურთი ტერიტორია ჩვენი გუნდის იყო, მაგრამ ერთი ისეთ სახიფათო შეტევა ჰქონდათ უელსელებს, რომ აი ბეწვზე გადაურჩა ჩვენი გუნდი, მაკრატელა დარტყმით ახლო მანძილიდან. მოკლედ გადაგვარჩინა როინკო ასხვაძემ. უელსელთა შეტევა სახიფათოა, მათი ერიშები კუთხური აუტიდან პირდაპირ საჯარიმოში აწვდიან. აქ თამაშგარე იყო. მოკლედ საბრძოლველია აქ. საბრძოლველი გახდა ეს თამაშიც იმის მიუხედავად, რომ დინამო ფავორიტია, არ არის ჩვენი მეტოქე. პირდაპირ ვთქვათ, პროფესიონალური გუნდი, ნახევრად პროფესიონალები არიან ჩვენი მეტოქის ფეხბურთელები. ყველაფერს ამას ემატება ის, რომ მატჩის წინ
უელსელების 3 მოთამაშეს დაუდასტურდა კორონავირუსი, ვნახოთ ჩვენი გუნდის შეტევა, არ გამოვიდა ჩაწოლება ნოდარ ქავთარაძეს. კორონავირუსი დაუდასტურდა 3 ფეხბურთელს ქონას შემადგენლობაში. შესაბამისად ისინი გადავიდნენ იზოლაციაში და ამის შემდეგ მხოლოდ და მხოლოდ 3 მოთამაშე ყავთ სადარიგო და სკამზე, მათგან ერთი არის მეკარე. თუმცა ფაქტია ისიც, რომ რეალურ საგოლე მომენტებს რაც შეეხება, ქონდა 1-2 ალბათ. ისევე როგორც უელსელებს. ვნახოთ მეორე ტაიმში ცვლილებები როგორც ჩანს არ არის, რა დავალებები მიიღეს დინამოელებმა. და ვნახოთ ჩვენი გუნდის შემადგენლობა კვასხვაძე კარში, იაშვილი მარჯვნივ, მარცხნივ ქიმაძე, ბენიო კობოური ცენტრში. დაცვა საყდენები პაპავა ქარდავა მარჯვნივ ორშულა მარცხნივ ქავთარაძე შეტევის წინახაზზე გიორგი გაბედავა და მის უკან გიორგი ზარია ჩისკო გახლავთ დინამოლთა გუნდის მთავარი წარმომადგენელი რობერტსი კადრში 3 ბარათი იყო პირველ ტაიმში 3 შემთხვევაში მასმიძლებმა მიიღეს მეორე ტაიმის დასაწყისში კი გიორგი ზარია მიიღო კიდევ ერთი ყვითელი გიორგი ზარია გახლდათ გაფრთხილებული სწორი ზარია არის ახლა ბურთთან სტანდარტი და აბა ვნახოთ. აღალ ბურთზე ბრძოლისას დიდი უპირატესობა აქვს უელსელებს. მაგრამ ვნახოთ აბა. ხურდებიან ჩვენი სადარიგო ფეხბურთელებიც, დავინახეთ პარამბუკო, თორნიკე კაპანაძე, გიორგი კუხიანიძე. ამ ჩაწოდებიდან არაფერი გამოვიდა, მაგრამ ბურთი კვლავ ჩვენია. კიდევ ერთი ჩაწოდება საჯარიმოში, გამოაქვთ ისე უელსელებს, ალბათ ბურთი კვლავ ჩვენ დაგვრჩება, ჩვენ პირდაპირ საჯარიმოში აღარ ჩავაწვდით. არა, გავუშვა მაინც საჯარიმოსკენ ბურთი ქავთარაძე, მაგ თამაშგარე არ იქნება, ქავთარაძე ისევ. მოძებნა გაგრძელება ქარდავა. უახლოვდება საჯარიმოს და არტყა კარის მიმართულებით და არტყა არაზუსტად. პარალელურად მოგეხსენება თბილისის ლოკომოტივისა და მოსკოვის დინამოს შეხვედრა მიმდინარეობს. ახლახანს განახლდა შეხვედრა დაიწყო მეორე ტაიმი 0-0, ის 0-0. მოგწონს ნამდვილად, მოსკოვის დინამო ფავორიტია ლოკომოტივთან შეხვედრაში, აქ 0-0 კი. ბარემ ის 0-0-ც არ მოგწონს, მაგრამ ამ 0-0-ს ნამდვილად ჯობია. ხომ რეალობიდან გამომდინარე მე მაგალითად ბედნიერი ვიქნებოდი დღეს ლოკომოტივმა 0-0 ითამაშოს ძირითადი და დამატებითი დრო და შემდეგ პენალტების სერიაში მოიგო შეხვედრა ეს იქნება მოკლედ ძალიან დიდი წარმატება აქ პაპაო ვერ მოახერხა ახლა მეტოქი შეჩერება ძალიან სახიფათო შეტევა ეს პასი რო გასული ხოჩა ბენიო მან მოახერხა მან ითამაშა ბურთზე თან ახლა ასეთ დროს ოდესაც რაღაცა ერთ შეტევა გამოვუვათ მეორე შეტევა გამოვუვათ მერე და მერე უფრო მონდომებულები და მოტივირებული ხდებიან ხოლმე აბა ჩვენები შეტევა ვნახოთ ჩაწოდება იყო მაგრამ გაუმკლავდნენ უელსელი მცველები და ხნა კარიდან იქნება საბოლოოდ თუ არ იგრძნეს საფრთხე თავის კართან, უფრო გაბედულად და დიდი ძალებით შემოგვიტოვენ და არ იქნება იორი. თქვით რომ ეს მესამე შემთხვევაა, როდესაც დინამო უელსურ კლუბებს ხვდება ევროსარბიელზე, წინა ორ შემთხვევაში დინამოს უელსში არ მოუგია. კარდიფ სიტისთან მარცხი 1976 წელს 0-1, მაგრამ შემდეგ 3-0 მოიგო დინამო თბილისში. ლანელი 1-2 უელსში და შემდეგ 5-0 გამარჯვება თბილისში. ჩისკოს პირველი გოლი დინამოს შემადგენლობაში ფეხბურთელის ამპლუაში დღეს მწვრთნელი. ხო, სამწუხაროდ აქ დამარცხების შემთხვევაში შემდეგი შეხვედრა, საპასუხო შეხვედრის შანსი აღარ გვექნება. გამოსწორება მდგომარეობის ასე რომ მაქსიმალური ყურადღებით უნდა იყოს დინამო თბილისი. კარში დარტყმაც მოახერხეს უელსელებმა, არ იყო ძალიან სახიფათო. სტატისტიკაზეც თქვით პირველ ტაიმში ჩვენ რამდენჯერმე ის ფლობის ხრი დინამოს უპირატესობა ძალიან დიდია, ამ წუთისთვის 66-34 ასეთ რაცებს ხედავთ. კარში დარტყმას რაც შეეხება
from Aaron Edwards. დინამოელებს ზუსტად მეტოქის კარში არ დაურტყამთ და ორჯერ დაარტყეს ზუსტად მასპინძლებმა გასყვაძის კარში. უელსელებმა აიღეს ბურთი და ძალიან სწრაფად გადაუვიდნენ ჩვენს ნახევარზე. Yeah, but ეს პასი აღარ გავა, რა თქმა უნდა. გაატარა კობულურმა ბურთი მოედნის ფარგლებს გარეთ. and we commented on that in the first half, and now they've got to recover. უელსის საუკეთესო კლუბები ინგლისის ჩემპიონატში გამოდიან. აქ ბარათი იქნება კიდევ ერთი მეოთხე გაფრთხილება მასპინძელთა რიგებში, გუნდის კაპიტანმა მიიღო ყვითელი ბარათი. Once again, the screams of agony from this time from Kimadze. და თბილისის ლოკომოტივმა გახსნა ანგარიში მოსკოვის დინამოსთან შეხვედრაში. შესანიშნავი ინფორმაცია, ყოჩაკ ჩვენი ყოჩაკ. 54 წუთზე გაიხსნა ანგარიში. აბა ნახოთ იქნებ დინამოელებმაც მიბაძონ თანაქალაქელებს თუ გამოვა ეს შეტევა არა. რა კიდევ ერთ ძალიან დიდ სენსაციას ამზადებს თბილისის ლოკომოტივი, განსაკუთრებით სასიამოვნოს ჩვენთვის. ირაკლი სიხარულიძე გატანილი გოლის ავტორი. ბევრი დროა თამაშის ბოლომდე, მაგრამ ძალიან სასიამოვნოა რომ ლოკომოტივი დაწინაურდა. ქავთარაძე, ქიმაძე პაპავა აწვდის მარჯვნივ ქარდავას. ხო. ცოტა ტემპის მომატება ისე არ იქნებოდა მართლაც ურიგო, მესმის რომ ასეთ დროს, როდესაც მთელი გუნდით ცდილობს თავის დაცვას მეტოქე. თქვათ სწრაფ თამაშს შესაძლოა არსებით გადამწყვეტი მნიშვნელობა ასე არ ქონდეს, მაგრამ აინც ალბათ რა კარგი პასი აქვს საჯარიმეში ქავთარაძემ ხეირიანად სამწუხაროდ ვერ მიიღო ბურთი და საბოლოოდ მაინც ჩვენები განაახლებენ თამაშს გვერდითი ხაზიდან. Could have done better if he just nudges that into the space beyond the defender. Gives him a chance. ნელა ალბათ მოდის ცვლილებების დრო და თადარიგში ვინყავს ჩვენ გუნდს დროა ამაზე. საუბრის, მაგრამ ეს კუთხური ვნახოთ ჯერ. ზარიამ ჩააწოდა ისევ ძალიან ადვილად უმკლავდებიან ჩვენ კუთხურებს უელსელები. ხო, სამი ფეხბურთელი გამოჩნდა, ხო, ვინც კი, შემტევები სამივე, კაპანაძე, პარანამბუკუ და კუხიანიც. მათ გარდა კლოსტერი, ხო, ახალწვეული დინამოელთა გუნდის ჰოლანდიელი ფეხბურთელი, რომელიც ჯერ არ გვინახავს საქმეში, ხო, მე არ მახსოვს თამაში. მეც არ მახსენდება რომ ჯერ კუცია მონხილი, რომელიც დაუბრუნდა თბილისის დინამოს ჩისკოს დაბრუნების შემდეგ და მეკარე მიგინეიშვილი. Oh, that's a waste. აქ ბურთი ჩვენ დაგვრჩა. To get there and just a heavy touch. Possibly, yeah. ხო, დროა უკვე 10 წუთი გავიდა მეორე ტაიმის დაწყებიდან, ისევ 0-0-ია. They've definitely changed the tactics. They're all now willing to take a chance, carry the ball forward, to create even a greater ნარტმა კარიდან იქნება. At least 4 men in attack as soon as they got possession, usually 5, but the two defensive midfielders in the back four were a little slow in getting forward. Now there just seems to be a greater willingness to commitment, and the defensive players, if there's space in front of them, it looks like they've been told to attack with the ball. მორისონი გახლავთ მასპინძელთა გუნდის მთავარი მწვრთნელი. რასმა დაარტყა წინ. ბურთი ჩვენ დაგვრჩა. ზარია კარგად აიღო ბურთი, მაგრამ შემდეგ შეცდა. არა, დაიტოვა მაინც გიორგი ზარიამ.
ბენიო. გადავედით მეტოქის ნახევარზე. ზარია ისევ იბრძვის ზარია, მაგრამ ბურთის შენარჩუნებას ვერ უახერხებთ ჯერჯერობით. ჯარიმა მოედნის ცენტრში პაპავა დააჯარიმა არბიტრმა. გიორგი ზარია. არ ჩქარობენ უელსელები. Really restricted to Tbilisi. მეკარე დაარტყამ. იშვიათად ახლა ამ პოზიციიდან მეკარე ასრულებდეს. დაარტყმას. პირველი ცვლილება ლევანდელ შეხვედრაში. პირველი ცვლილება და დინამოს შემადგენლობაში თქვა, მოწინააღმდეგე ცვლილება არ აქვს ფაქტიურად და აქ ქიმაძემ არაფერი არ უნდა დაუთმოს მეტოქეს და არც დაუთმო, ბურთი ვისია აქ, ვისია და ქიმაძის არაბურთს დაუტოვებია მოედნის ფარგლები, დარტყმა კარიდან იქნება და ალბათ ახლა მოხდება კიდეც ცვლილება. ვინ შემოდის უკვე ვხედავთ, ვინ გადის საინტერესოა. ორშულა გავიდა, მის ნაცვლად გამოვიდა პერნამბუკო. So what are we settling on? Right, okay. კარგი იყო ქავთარაძე, გაბედავასთან გაითამაშა. კიდევ ცოტა ძლიერია გადაცემა, მაგრამ ქავთარაძე ამ ბურთს მიუსწრებს. მოძრაობა ჩაწოდება საჯარიმოში, მაგრამ აქ უკვე ველსელთა გუნდის კაპიტანმა გამოიტანა ბურთი. Orshul actually has had, bearing in mind how much possession that the visitors have had, Orshul's had an incredibly quiet game. I think Benio once. მარჯვენა ფლანგზე გადაცემა, ჩაერთო უკვე საქმეში ბრაზილიელი. არა, ეს კომბინაცია არ გავიდა. და ჯარიმა მორიგი შეტევაში. Good discipline, good decision making, yes. Good shape. Really not leaving any spaces at the moment for Tbilisi to play through. Although I was worried there as that ball came in from the right. Gabadeva, it was a shooting opportunity if he'd taken it first time. ოთხი ფეხბურთელია დინამოს საჯარიმოს სიახლოვეს. სახიფათო შეტევა. და ისე კვასხვაძე ყოჩა. თუმცა თამაშგარი მდგომარეობა იყო აქ. ბურთი არ ჩაითვლებოდა რომ გასულიყო, მაგრამ კების ღირსია როინ კვასხვაძე. Okay, so he's offside, but nevertheless, that goes down in your confidence bank, if you like, as an opportunity. Chisco. აქ ძელდება თამაში. კობოური Yeah, and you know what? He's done brilliantly to win it. He's up on his feet whilst Gabadeva is appealing for a free kick. Realises he's not going to get it. Gets up, throws himself at him. And then he's rewarded, or he's not rewarded, with the right pass. And the pass was overhit, didn't give him any chance. აქედან მოახერხებს ძალიან შორია ხა. მაკედან ძალიან რთული იქნებოდა ნამდვილად. სწრაფად განაახლა თამაში ისევ როინ კვასხვაძემ.
მეორე ტაიმის საწყის 15 წუთში არაფერი საინტერესო არ შემოუთავაზებია არც ერთ და არც მეორე გუნდს. ბენიოს გამჭოლი გადაცემა არ არის თამაშგარეთ მდგომარეობა როგორ ჩანს. აბა ვნახოთ ქავთარაძე, არა ვერ დაარტყა. ვერ დაარტყა. I'll be honest with you, I thought he was offside. That would might be my reaction. But once he's not given offside, he should have done better. Kavtaradze, first touch was poor, and it was on his left side. That ball, if he gets that ball, just going straight towards Lewis Brass's goal, he's in behind. His first touch took him across, which gave the defenders a chance to recover and put pressure on him. And he scuffs the shot. ვერ დაარტყა, უკეთ შეეძლო ალბათ ამ ეპიზოდში ქავთარაძეს დარტყმა, მაგრამ ფაქტია, რომ ეს პირველი ზუსტი დარტყმა იყო დინამოელთა მხრიდან. დღევანდელ შეხვედრაში პირველი ზუსტი დარტყმა კარის ჩარჩოში. The scoreboard still reads Nomads 0, Tbilisi 0, and the clock ticks ever onwards. Kardava. Standard Liège have taken the lead against Bala in the ნუ ეგარ მოახერხა პარნამბუკუმ ბურთის წინწაღება და სიტუაციის გამწვავება. გამოაქვთ საფრთხო ზონიდან ბურთი უელსელებს. Against one of Europe's best known sides. Standard Liège have taken the lead in that one. So at the moment, all hopes of Welsh football rest with the Nomads. Khonas's key Nomads, depleted ranks. As a result of those positive COVID-19 tests they've suffered this week. Priestley Farquharson doing his reputation no end of good here tonight. I can't think that he's put a foot wrong so far in the game. Played really well against Sarajevo as well. Yeah. He's got to be one of those players created the best chance for his team. He's defended well. ისევ ძლიერი დარტყმა იქნება ჩვენი საჯარიმოს სიახლოვისკენ. საჰაერო ორთაბრძოლა მოიგეს საბოლოოდ უელსელებმა ბურთი მათ რჩებათ. გვერდით ხაზიდან განაახლებენ თამაშს. Maybe they felt it wasn't really having the desired effect ultimately in the first half. Lokomotivi Tbilisi 1-0 უგებს მოსკოვის დინამოს, ახლა აი გაორებული ვარ. მინდაც დროს რაფად გავიდეს და ლოკომოტივმა მოსკოვის დინამო გააგდოს, მაგრამ აქ მინდა დროს რაფად გავიდეს ვინაიდან აქ იმაძე მიიღებს ალბათ გასატანი აქვს დინამო თბილისს. მიიღო გაფრთხილება გიორგი ქიმაძემ და საფრთხო ჯარიმა არის ჩვენი კარის სიახლოვეს. And he was just beaten too. I mean, I don't think there was any malice intended there. ხო და ეს სტანდარტები რამდენად საფრთხოა, ამაზე საუბრის მეც მეგონი დღეს არც არ ვაკეთებდი ჩვენ და ეს he put his head down. No, he didn't. He was off. And if he gets the ball there, that's fair enough, but he doesn't. მე მგონი არ შეხებია ქავთარაძე ქიმაძე თავის მეტოქეს, მაგრამ საფრთხოდ კი წავიდა მე. 6-ე ბარათი 4-2-თან 4 ჯერ მიიღეს ვითელი ბარათი. უელსელებმა 2 ჯერ ჩვენ. მოკლედ არასასიამოვნო ეპიზოდია 75 წუთზე მატჩის. Insults in there, Farquharson's in there. The referee's going to step in there as well now as he sees something untoward in the midst of that little melee on the goal line. Insult. Insalits გავრთხილებული 10-იანი. ქონას კი ნომედსის. Ultimately finally be delivered into the penalty area. In it goes to the near post and the დაპირკარში დაარტყა კვასხვაძე ადგილზე დახვდა ბურს. გრძელდება მათი იერიში და ისევ კვასხვაძეს მიუვიდა. Certainly Tbilisi wanted to take თამაშგარე იყო როგორც ჩანს. I think the ball just went into the stomach of Aaron Edwards there. Terrific delivery. Pauza ისა პირველ ტაიმს 7 წუთი დაამატა არბიტრმა ვინაიდან ორჯერ known for his sweet left foot. შეჭერდა თამაში. Whether he's intentionally gone for that, he's just put it in that area with pace, hoping somebody gets ჭირდებოდა დახმარება. Any sort of touch, gives no chance from there. So the better chances in this second half are going the way of Khonas's key. As I said for that long spell in the first half, it's at least an even game. And yes, I'm thinking back to when we thought Kavtaradze might be ხედავდით ჩისკოს იქვე იყო make it into the chance აურსვანაძე, but that was because of his poor ჩვენი გუნდის მწვრთნელი. Stephen, I think. Yes, but if you had to say one team was doing more likely to score at the moment. და რობერტო კვესტა. Well, it's still the man who took the ball into the midriff. I think he's more than okay.
როგორ ჩანს უბრალოდ ვერ დავინახე, მაგრამ მე მგონი ისე. Until he gets the signal, the game restarts with Tbilisi on the ball. And Kaburi, and now Benyon. Farkason steps forward. ის ჯარიმაა გაბედავა წააქციეს. I don't know whether was that actually a foul. Well, once again, Gabadeva is making the most of it, and he's Zarya doing his იქნება utmost სავარაუდოდ. to persuade the referee that it was. ხო. აქედან But you're right. Farkason does need to be very careful. ჩააწვდიან საჯარიმოში დინამოელები. დინამოც უელსურ ფეხბურთს თამაშობს სადღაც. ისინი ძირითადად აი ამ ჩაწოდებების იმედზე არიან, სხვა არაფერი. აბა ბენიომ დაარტყა კარში, ეს პირველი დარტყმაა ზუსტი კარის მიმართულებით. თუ მეორე. არა ზუსტი დარტყმა აქ უკვე ქარდავას. იყო შანსი აქ არეულობა იყო უელსელთა საჯარიმოში და ბენიომ იხელთა დრო. ძალიან მახვილი კუთხიდან ურტყამდა და მეკარეს ვერ გადააცილა. კაპიტანი რას აკეთებდა? ჩემს აუხსნიეს Just left it, or if he makes his mind up early, he could have just headed it clear. I think he's waiting for the keeper, waiting, and there's no shout, and he's just in two minds as to what to do. Well, Khonas's key. გაბედავას ისე ჭიდროდ მეურვებენ შემოახიეს მაისური ინაკადრი. As the clock ticks on, scoreboard still reads. ჯარიმა კიდევ ერთი. Დინამო Tbilisi 0. ბურთი ჩვენია. I think I read somewhere that აქ ქარდავა იწყებს დინამოელების იერიშს. On the home win this evening, which is an incredible potential there. Well, unusual to say the least. Well, the bookies don't generally get too many predictions wrong, do they? So I think that. ოჩა ქავთარაძე ეს ჯარიმა უნდა იყოს ესე თავის ბარათით. The referee's gone a little bit yellow card crazy here because that's not a yellow card. I'm not even convinced it was a free kick, but certainly not a yellow card for him. მეხუთე ფეხბურთელი გააფრთხილა მასპინძელთა გუნდის ალან დურიამ ლუქსემბურგელმა არბიტრმა. But I don't think there was any intent there whatsoever. More worryingly, the free kick opportunity that results. Zarya, აბა ნახოთ. He's sticking with it, Zarya. He's getting plenty of practice. 20 წუთზე ოდნავ მეტი შეხვედრის ძირითად დროის დასრულება უნდა ასე უნდა ვთქვათ. ჩააწოდა ზარიამ გამოაქვთ ისე უელსელებს ქავთარაძეზე არა იაშულზე გადმოვარდა ბურთი ჩაწოდება არ გამოვიდა კარგი გამოაქვთ ისე უელსელებს ჰიმაძე პასი კვასხვაძეს because they can begin to advance just a little bit maybe from the edge of the penalty area before they switch on to defending again. A little bit of space opens up, low drive. Akshori manzilidان გაისროლა ნოდარ ქავთარაძემ. არ იყო ძლიერი დახმული, მაგრამ ბურთი ზუსტად კი წავიდა კარში, მეკარი ადგილზე დახვდა. Kavtaradze literally just moving inside to get away from his man, and the shot opened up nicely for him, didn't it? But didn't quite catch it as he would have wanted to. An easy save for Lewis Brass. He would have been absolutely horrified if that one had gone underneath him. But the left winger in space to start with, finding him easily. Then when he does get closed down, გოლი შირდება აუცილებლად თბილისის დინამოს. პარნამბუკუ საჰაერორთა ბრძოლაში ჩაება. ვერ მოიგო ბურთი გამოაქვთ საფრთხე ზონიდან უელსელებს. We've got 20 minutes to go here at the race course. It's on a knife edge. What a game. Khonas's Nomads, what a performance they've put in so far here against Dinamo Tbilisi. Depleted ranks. Just 3 subs, 2 outfield players only available as replacements on the bench. One of them is a 17-year-old. And Nomads are still very much in this Europa League tie. არ გამოვიდა წინ პასი ბურთმა ჩვენ ვრჩება. All animation worked as hard as some of his players. The Khonas's ხშირად გვიჩვენებენ ჩისკოს. I think probably keen for them just to play a little higher up the pitch, but there's a ball through the middle. არ გავიდა ეს პასი. აკი გავდა ჯარიმას ბრაზილიელი პარნამბუკუს წინააღმდეგ, შემდეგ ვეღარ წავიდოდა ხა ერთ გაბედავა ამბულზე თამაშგარენ მდგომარეობაში იყო. თუმცა საჯის იქვე იყო და არ დაუსტვინა. Took the ball. I think Kavtaradze was surprised. I don't think he realised
The fullback was there, brilliantly timed, and then good cover to mop up afterwards. It was a nice straight through ball, perfectly weighted. გავთარაძე დაუტოვა ქარდავას. კობოური. Fuzzy perhaps with ისევ ბაქარ ქარდავა. required, concentration required against caliber opposition. Top of the Georgian league table, only lost one game so far this season, won 6. Beat the side in second place. ქარდავა გარბის წინ. Away from home. იაშვილისკენ გადაცემა არ იყო ზუსტი. Khonas's key still. პაპავას აჯობეს აქ ფიზიკურ თავბრძოლაში ბენიომ გამოასწორა არა. ჯარი მაიღო. Once again, good work. თბილისის დინამოს ცენტრალურმა მცველმა. Benyon kicks the ball away. Yeah, that's an automatic yellow card. Or it should be, or used to be. I'm not sure anymore. Well, we've had 7 in the game, 5-2 Khonas's key players, just 2 Tbilisi players so far. So that might have moved a little to even things up, because I'm not sure it's a 5-2 game in terms of yellow cards, to be absolutely honest. Played moved. აბა მარცხენა ფლანგიდან უხსელების იერიში. Try and get the ball into the box where players are waiting. 4 ფეხბურთელია. They'll be happy with that. ჩვენი გუნდის საჯარიმოში და აგერ კუთხურსაც მომაწვია. მოკლედ. ძალიან არასასიამოვნო მომენტია. Duel who's going to go across and take it. It's a slow walk for Duel because His deliveries have not been bad. They've not been far away from being really on the money. well, it's something that Khonas's key nomads will have been drilled in time after time after time by Andy Morrison and the coaching staff. Set pieces offer an opportunity. They know that they've ნახოთ კიდევ ერთი სტანდარტი ჩვენს კართან ჩაწოდება საჯარიმოში. Still in there. დიდი ძალებით იცავს თავს დინამო თბილისი, არ უნდა მივცეთ აქ კარში დარტყმის საშუალება და ასეც ხდება. ისევ რომ ინკვასხვაძე გაიყო სიტუაციაში. ცდილობს სწრაფად მოძებნოს თავისუფალი პარტნიორი, ნოდარიაშვილი აღმოჩნდა ასეთი. Just slow down again Tbilisi there when they had the chance maybe to up the pace a little, which I don't think will be too much to the disappointment of the Khonas's key players, and clearly offside there. და თბილისის ლოკომოტივი 2-0 უგებს მოსკოვის დინამოს. ყოჩაღ, ბრაო. ყოჩაღ ლოკომოტივს. კება ლოკომოტივს. შემდეგ ეტაპზე გველოდება გრანადა. ჯერ დასამთავრებელია სამაში რა თქმა უნდა. მაგრამ 2-0 უკვე საკმაოდ სერიოზული უპირატესობაა ბოლო 15 წუთში. ყოჩაღ გიორგი ჭიაბრიშვილს, ყოჩაღ ლოკომოტივის ყველა ფეხბურთელს. და არა მარტო ფეხბურთელს, ყველა ადამიანს, ვინც ამ გუნდში საქმიანობს. 15 წუთით ადრე 2-0 თბილისის ლოკომოტივი ამარცხებს მოსკოვის დინამოს. Second challenge from John Disney, push to the ground. He's had a solid game, a really solid game. სამწუხაროდ თბილისის დინამო 15 წუთით ადრე შეხვედრის დასრულებამდე ვერ უგებს გუნდს, რომლის სახელიც ბევრმა ალბათ ახლა გავიგეთ პირველად. ბევრმა კი არა, ალბათ დიდმა უმრავლესობამ. აქაც 15 წუთია მატჩის ბოლომდე. არ გამოვრიცხოთ, რომ დამატებითი დროც ვნახოთ ამ თამაშში. მამია გავაშელიშვილმა გაიტანა მეორე გოლი მოსკოვის დინამოს კარში. 2-0 თბილისის ლოკომოტივი უგებს მოსკოვის დინამოს. სრული შოკი იქნება, დარწმუნებული ვარ, ეს რუსი გულშემატკივრისთვის და მთლიანად. რამდენადაც ჩვენთვისაა სასიამოვნო, იმდენად წარმოუდგენელი იქნება ეს შედეგი მათთვის. დარჩენილ დროში 3 ფეხბურთელს გასატანს და მთელი ჩემპიონატი 4 ფეხბურთი აქვს უკეთილი თუ ზუსტად მახსოვს. ჩემპიონატი ახლა ძალიან დიდი ხის დაწყებული არ არის რუსეთის პრემიერ ლიგა, მაგრამ 6 თამაში მაინც თამაშის ეს. აქ რა სახიფათოა ჩვენ შეხვედრაში ნახე. So to get a corner, a good result. კუთხური დინამოს გაითამაშეს ამჯერად კუთხური ველსელებმა. ცნაურია. ნაკიდეს მაღალი ბურთი, გადააცილეს ყველას და ყველამ. 7-2 თამაშები. 6-4-დან ბურთების შეფარდება ცოტა გააქვს. მოსკოვის დინამოს ცოტას კიდევ უფრო ცოტას უშვებს. 7 თამაში 4 ბურთი ქონდა გაშვებული. აგერ ლოკომოტივმა 2 გაუტა. Not just the physicality of those sorts of players, but the nous, the experience
with those set pieces coming in as well. მეორე ტაიმში ფაქტობრივად მომენტი არ ქონია ჩვენს გუნდს. დარტყმა იყო 1-2. ბენიომ დაარტყა ახლომანძილიდან და მეკარე მაუღო. And they had that raft of first picks who were all missing because of positive COVID tests. So this is a monumental effort from Khonas Nomads. And the flag is raised and the offside is given. თამაში გარემ მდგომარეობა აქ შეჭირდა თამაში ref's assistant. And we're heading ever closer towards a key stage of this game perhaps. In terms of what we're seeing now and potentially what's to come as well. ხო, რაღაც მართლა დამატებით დროს უახლოვდებით ჩვენს შეხვედრაში. The man with the bandage wrapped tightly around his head after the ისეთი პერიოდი ჩანს. injury he sustained in the first half. Plays the ball. Well, he's looking for Insel. Insel goes down. Referee's given a free kick. ნუ თამაში გარემ მდგომარეობა იყო. აქ დაზიანება მიიღო და თოკო ბოურმა ყველაფერთან ერთად. Stays down. He's been terrific tonight, Jamie Insel. Absolutely terrific. I think he's given a free kick, has he? ბენიო შეასყდა თავის პარტნიორს. უფრო ბენიო არის I'm not quite sure how he was offside. უნებლიეთ დამნაშავეს. კობორის დაზიანებაში წამდგა დინამოელთა გუნდის ცენტრალური მცველი. დინამოელთა გუნდის მცველი ასე ვთქვათ. საჭირო მარცხნივაც თამაშობს და დაცვაში ყველგან ყველა პოზიციაზე. და ესეთ ერთ-ერთი ყველა სტაბილური ფეხბურთელია დინამოში. არ გავიდა ეს პასი. ვერ ჩაერთო მაინც და მაინც კარგად თამაში პარნამბუკუ. And Insel will he'll chase, but Insel's gone from offside position. კიდევ ერთი თამაშკარე. მურთი ჩვენია. Ref's assistant on this near side, we could see him track it all the way and then raise the flag when he went to join in with the play. ხო, ცვლილებებიც მხოლოდ ერთი ცვლილება დინამოს შემადგენლობაში. ჩისკო ცვლილებებს არ აკეთებს, მორისონი ვერ აკეთებს, ხო? არ აქვს. შემცვლელი ფაქტურად არავინ. ორი ფეხბურთელია, სამი მეკარის ჩათვლით დანარჩი. In the Tbilisi half. და All right in front of დინამოელთა რიგებში Morrison there. კიდევ ერთი ახალი ფეხბურთელი აგერ გამოჩნდა, ვინ აქედან ვერ ხედავს იმას. გითხრათ, აბა შანსი. ქავთარაძე ვერ მოასწრო დარტყმა და ქავთარაძემ და კუთხური იქნება. It was a good challenge because that block takes the ball away from goal potentially. That's another in a series of really good last ditch tackles really. ბევრია კუთხურები, ბევრი ბრძოლა, ყვითელი ბარათებიც არის. Yeah, no, it's ყველაფერი ბევრია. He's got a shot off and გოლების გარდა. He's had a very good 0-0. Danny Davis for Khonas looking like an excellent signing. ზარია. ჩააწოდა გიორგი ზარია. კარგი ჩაწოდება, თავური დარტყმა ცდება ბურთი კარს. კობოური ურტყმდა თავით თორს. It's a free kick for Khonas for a foul in the box. And I'm sure a little element of relief about the fact that the Nomads have the chance to spot the ball up. And Tbilisi have the chance to decide that Zaria, the free kick specialist in inverted commas, will be Tornike Kapanadze შემოვა მოედანზე. ნახოთ ვის შეცვლის. გადის გიორგი ზარია. შემტევი ნახევარმცველი გავიდა. ფორვარდი შემოვიდა მის ნაცვლად. Kapanadze got goals in he's one of the lads I looked at on the bench and thought he's going to be a კიდევ ერთხელ ჯარიმდებიან უელსელები. Well, free kick conceded by Farquharson there. Again, I would say could count himself maybe a little unlucky. It's taken quickly. Everyone back behind the ball in a red shirt. And everybody in a white shirt up in that Benio Khonas half now. პაპავა აბა თუ აქვს დინამოს ზალები ცოტა კიდევ მოუმატოს. Ball played wide. Header clear. We're inside the final 10 minutes of normal time here at the race course. ბურთი ჩვენია, ქიმაძე დაუგდო კაპანაძეს. Nothing given. And then an offside. Well, the Tbilisi თამაში გარემ მდგომარეობა და აფიქსირება საჭმა ძალიან უკმაყოფილოები არიან ჩვენ. ქავთარაძე წესებს ხსნის საჭს აუტიდან. The gesture, isn't it? თამაში გარე როგორო? I thought it was a foul. კარდავაც ეხმარება პაპას. Right on the edge of what might be legal. ცოტა დაიბნა მე მგონი აქ ლუქსემბურგელი მსაჯი.
from the throw, didn't it? სრული სიმართლეა. რასაც ჩვენები უხსნიან ახლა საჯმა უნდა იცოდეს რომ აუტის შემდეგ თამაშგარე წესით არ ფიქსირდება. You can't be offside from the throw in. Linesman, I think the linesman switched off there, to be honest. Yeah, well, it's been a long night for everybody, maybe. I tell you what, there's one set of players who aren't complaining. Could they actually yet make the pain worse? Could they capitalise from this Khonas's key nomads? Could they attack here and create something? Good work from Duel. Just he'd done well there. Yeah, the pass to his left, he couldn't see it. There was too many white shirts around him, but I thought he'd managed to just sneak that ball out to Danny Davis on the right, but the pass was behind him. აი ჩვენს ჩავაწოდეთ ფურთი აუტიდან პირდაპირ საჯარიმოში. ოღონ ჩვენ საჯარიმოში. And then quickly out to Benyon. And he will ბენიოს პასი წინ. Well, he keeps თავთარაძეზე კიმაზე განაახლებს წესით თამაშს. ჩარობენ დინამოელები, მაგრამ away with it. I guess he's drilled. I guess they ახუთაბა კაპანაძის შემოსვლა რამდენად ნაყოფიერი იქნება. დინამოს გასატანი აქვს. Duel over on the left side. First challenge is a fair გაუდა ჯარიმა საგრძელებინებს საჯი თამაშს. ან კუთხური შეიძლება იყოს. კუთხურია. ხა კისერი ლამი. Some damage in attempting to get on the end of that one. It was a თან უშედეგოთ JO in that one. It just flicked off his head and limps away from that. That's the sort of thing that you can hurt yourself with, isn't it? Yeah. And in the meantime, you have a corner kick as well to defend. A low one into the near post. Still, JO probably does a better job there this time. He's კიდევ ერთი კუთხური. That's old school that from John Disney. He's properly hurt. I think he's twisted something there on that fall. But he doesn't want any force. He just wants to get on with the game. აბა ნახოთ ეს კუთხური პარნამბუკუმ ჩააწოდა დაბალი ბურთი გაუშვა. გამიზნულად ზედიზედ მეორედ ჩააწოდა და ჩააწოდა ერთი და იგივე დაბლა. აბა თამაშგარი თუ არ არის სახიფათოა, არ არის თამაშგარი მდგომარეობა. დარტყმა! დარტყა! ვერ დავინახე, ვის მოხვდა ბურთი? ან მეკარეს ან მცველებს. იყო სახიფათო მომენტი, იყო საგოლე შანსი, მაგრამ სამწუხაროდ არ გავიდა. შესანიშნავი უარდნა უჯარიმოდ თამაშობს გიორგი ქიმაძე. ჯარიმდება შემდეგ თორნიკე კაპანაძე. 6 წუთი ძირითადი დროის დასრულებამდე. Any teammate arriving to his right-hand side, he could have rolled them in maybe, but he got to... He looked up, didn't he, expecting Insel to be where he's been all night, on the shoulder. Unfortunately, he was on the floor. Well, there you again. There's the sign again. That's what Khonas's key nomads have been all about this evening. A man who is clearly in pain, who is absolutely determined that he's going to see this one through, Jamie. დღეს ძალიან ბევრი შეხვედრა გაიმართა უკვე, გაიმართება ევროპის ლიგის საკვალიფიკაციო და ესე იგი ორ შემთხვევაში დაინიშნა დამატებითი დრო. არად არმენიამ დამატებით დროში 4-3 აჯობა ლუქსემბურგის პოლას. და ბალსეურამ ფინეთში უკვე პენალტების სერიაში მოუგო სლოვანს, ბრატისლავის სლოვანს. კარგი ვარდნა იყო აქ პარნამბუკის შესრულებით, ისევ ბრაზილიელი. უახერხა პასის გაკეთებაც. აბა ნახოთ თუ გამოვა ეს კომბინაცია არა. და ერთი დამატებითი დრო ახლა მიდის აგერ ოლიმპიელუბლიანა ზრინსკი. ჩვენც ვახოლდებით დამატებით დროს 5 წუთი შეხვედრის ბოლომდე ძირითადი დროს. გავიდა აქ ბურთი გონდის ფარგლებს გარეთ როგორც ჩანს. ისევ აუტიდან და ისევ პირდაპირ საჯარიმოში ჩააწტიან, რა თქმა უნდა. უელსელები. რაც შეეხება ლოკომოტივისა და დინამო მოსკოვის თამაშს, იქ 98 წუთი მიმდინარეობს და კვლავ 2-0 არის სანგარიში. ორი ძალიან დიდი სენსაცია შესთავაზა ევროპას თბილისის ლოკომოტივმა მანამდე რუმინელებთან გამარჯვების და აქ მესამე გოლი კი ნაღამ გაიტანა ლოკომოტივმა, რაღა დაგიმალოთ
ამ თამაშსაც უყურებთ ჩვენ პარალელურად. ხო, აი ცვლილება აქ ქონას კი ნომედსის შემოდგენლობაში. აქაც იძულებითი. მისალი დაიმტრა, გერკოჯლობით გადის. ძალიან მეწოდება ისე უელსური კლუბი, მაგრამ რაღა დაგიმალოთ და თბილისის დინამო უფრო მეწოდება. რომ აი ამ მდგომარეობაში მკლობ უელსელებთანაც ვერ ახერხებს მოგებას კი არა და საერთოდ დამაჯერებლად თამაშს. აი თამაშის წინ ხო ყოველთვის განსაკუთრებით ეს ჩვენი გუნდები თამაშობენ წინასწარ გონებაში ალბათ წარმოვიდგენთ ხოლმე სურათს შეხვედრის ხო აბა როგორ ანე შეიძლება განვითარდეს მოვლენები როგორ თამაში შეიძლება იყოს აქ ამ შეხვედრაში და მთელი რიგი მატჩის წინა ფაქტორების გათვალისწინებით ეხა ის რომ დინამო თქვა ეხა გაგლიჯავდა ამ კონას დიანგარიშით მოიგებდა ამის მოდი მაინც და მაინც მართლა ითხოვა არ მქონია მაგრამ დარწმუნებული ვიყავი რომ მაინც დინამო მოახერხებდა გამარჯვებას და იმედია მოახერხებს კიდეც დამატებითი დრო წინ არის და რაც მე შეიძლება პენალტების სერიაც დაინიშნა აქ უკვე რაღა დარჩა ხო 2 წუთი თუმცა პირველ ტაიმში დამატა არბიტრმა მაგრამ მეორე ტაიმში არ აქვს საბოლოო პრინციპში რა ბევრი დაამატოს და ნახოთ ლოკომოტივი თბილისი დინამო მოსკოვი 2-1 გახდა ანგარიში პენალტით გაქვითეს ერთი ბურთი 99 წუთზე რუსებმა და მოკლედ დიდი ბრძოლის გაატანა მოუწევთ დარჩენილ დროში ჩვენს თანამემამულეებს აქ შეტევაშია ქავთარაძე ყველაზე აქტიური ხო აი როგორც ცდილობს და ესეთი კვერცხლი და მუძრავი და სწრაფი და ენერგიული ბიჭია ბენიო დიდი ძალებითაა დინამო შეტევაში ეს კარგია რომ დიდი ძალებითაა მაგრამ თან უკან ხო ყველაფერი რიგზეა ეს ცოტა ისეც მაფრთხობს ასე ვთქვათ კარგად დატოვა აქ ქავთარაძე მაგრამ ვეღარ წაიღეს პარტნიორებმა And any ball over the top. That was a good run as well. He was perfectly timed, and if the ball hadn't been blocked, it was on its way. And as you say, Tbilisi committing a lot of men forward now. Anything in behind there. Quite a contrast in styles between the two managers down on the touchline there, isn't there? Andy Morrison loves the gilet, whereas Chisco is very much the modern manager with the tight jeans and those white-soled trainers. უნდა ავართოთ ბურთი როგორმე მეტოქეს, თავად დაუშვეს შეცდომა. ქიმაძე. ქავთარაძე ბოლო წუთი აბა იქნებ გამოგვივიდეს რამე შეტევაში. ისევ ქუსლით დაუტოვა ბურთი პარტნიორს ქიმაძეა ჩართული შეტევაში. პაპავა დაეხმარა. ჩაწოდება შეუცვალა ბურთს მიმართულება გაბედავამ პარნამბუკუ და კუთხური უნდა იყოს არა? კი ბატონო, კუთხურია და შანსი არის დამატებულ წუთებზე. გაითამაშეს დინამოელებმა. ჩაწოდების შემდეგ გამოაქვთ უელსელებს. Khonas's key have just got to keep focused, keep concentrating before they get a short break. Benyon. And then the ball is played out towards Kaburi. And then it's over the top. Papavas pasi წინ. ვისია ბურთი უელსელებს რჩებათ. რჩებათ, მაგრამ შეცდნენ და აუტი რაჯარიმოსთან ახლოს იაშვილი. კარდავას დაუგდო. პაპავა. ისევ იაშვილი ბენიო. მაღალი ბურთი აწია ბენიომ, გაბედავა მითამაშა ბურთზე, აბა პარნამბუკუ.
კარგი ცრუმოძრაობა, მეორეც გაცდა მცველს, ერთი პასი იყო საჭირო, თამაშგარე არ არის როგორც ჩანს, მაგრამ გამწვავება არ მოხერხდა სიტუაციის. He made the shooting opportunity and then spurned it and came back in, and that allowed the red shirts to filter back and get the block on. So I'd be shouting, get out of there now, personally, because Connors Key fairly deep still back in their own half, but I guess that's almost the mindset at this really advanced stage. Time almost up, normal time we should say. Kardava, Daugura Benios. So Yashvili. The last few seconds before. Რამდენი წუთია დამატებული, არ ვიცით. მე არ შემინიშნავს იქ მეოთხე მსაჯი. არა, არც პირველ ტაიმში და არც მეორე ტაიმში არ გვიჩვენეს სამწუხაროდ რამდენი. ნუ არ ვთქვათ არაუდის დონეზე, თქვა 4 წუთი ალბათ არა. ხო, არ მგონია მეტი საფუძველი ქონოდა. შეიძლება 3-იც არც 3 And he was at the last man. He could have, if his first touch would have been better. Oh, now Chisco is getting somewhat animated. We can see over on the, you may see in the background over on the far touchline there, the Spanish coach urging his players forward. Bzola. ისევ ბენიო. Player down. No match. თავად დაიძრა წინ. Well, the referee ჯარიმდებიან მის წინააღმდეგ უელსელებს. ხო, ალბათ აქ ნომერები საჯარიმოსკენ გაუშვებენ, თუმცა ნახოთ აბა იქნებ გაგვიმართლოს. So we're up to the 48th minute in this second half. We've had 3 added minutes in the second period. Extra time. Very, very close now. As the referee checks on the watch. პერნამბუკუმ ჩააწოდა რბილად საჯარიმოს მისადგომებთან, გამოიტანეს ბურთი უელსელებმა, აქ შეცდომის დაშვება არ შეიძლება. დარჩა ბურთი მოედნის ფარგლებში, ჩაწოდება აქ შეუთანხმებელი მოქმედება უელსელი მცველების და მეკარეს, ბურთი კვლავ ჩვენია. Still more defending to do though. მეოთხე დამატებული წუთი. კარგი ცრუმოძრაობა პერნამბუკუ კარში დაარტყა. And it's over the top, and I think that's the end of the normal time action here. May just be a chance for another change that Tbilisi are ready to throw on their final replacement. Well, there's another tiny fella about to come on, isn't there? Giant waiting over on the far side touch. მეხუთე დამატებული წუთი იწყება. ალბათ ამ შეხვედრაში აღარაფერი შეიცვლება ველოდებით დამატებულ დროს. კიდევ ერთი ცვლილება ჩვენი გუნდის შემადგენლობაში. დებიუტი ხო? And he's coming over to this left. Looks like he's coming over to this left-hand side. I'm pretty sure he's a defender. So whether they're throwing on because of his physicality, Klosteris. we'll have to wait and see. I don't understand that substitution, to be honest. I mean, he's been wasteful. ულოცა ლოკომოტივის და ქართული ფეხბურთის ყველა გულშემატკივარს დასრულდა თამაში. თბილისის ლოკომოტივმა მოიგო ანგარიშით 2-1 უმძიმეს ბრძოლაში უძლიერეს მეტოქესთან. მორიგი სენსაცია შემოგთავაზა და თბილისის ლოკომოტივმა. ბრავო ბიჭებს, ბრავო მთავარ მწვრთნელს და კლუბის ხელმძღვანელებს. ხოჩა, მაგრად გაგვახარეს, ძალიან გაგვახარეს და დაამტკიცეს, რომ არაფერია შეუძლებელი. ფეხბურთში და არა მარტო ფეხბურთში ბოლომდე. აბა აკი ნახოთ იქნებ გამოუჩინოს 11 მეტრიანი პენალტი 96 წუთზე შეხვედრის. აი სად გაუმართლა თბილისის დინამოს? 96 წუთზე მე-6 დამატებულ წუთზე დინამოელები დაარტყამენ პენალტს. კარგი შესრულება უნდა ეხლა და ნერვიულობის გარეშე დარტყმა ამ 11 მეტრიანს. იყო რა თქმა უნდა წესების დარღვევაც, რუმოძრაობაზე დაიჭირა პერნამბუკუმ მეტოქე და 11 მეტრიანი ინიშნება. Especially, you know, the lads have done so well, but იყო პენალტი, რა თქმა უნდა. ვინ დაარტყამს? გიორგი გაბედავა. as it happened, looking at it again, I think it's a penalty. Well, Gabedeva is the man. გიორგი გაბედავა. Against Lewis Brass. უნდა დაასრულოს ძირითად დროში ყველაფერი. ეხლა გიორგი გაბედავა მასზეა დამოკიდებული. მოუწევს თუ არა თბილისის დინამოს დამატებითი დროის თამაში. და გაბედავამ და გაიტანა. 0-1 აქვე დაამთავრებს ალბათ თამაშს მსაჯი და ძალიან გაუმართლა დინამო თბილისს. ჯერ გაუმართლა ეს ქონას ნომედსი რო არის მეტოქე.
And Tbilisi. იმაშიც გაუმართლა შემდეგში ვისაც შეხვდება. კი ბატონო. წინასწარ და აგერ ბოლო წუთზე Their celebrations are very much დინამოელებმა მოახერხეს და Khonas's key. გავიდნენ შემდეგ ეტაპს. ასე რომ დღევანდელი დღე ისეთი ნამდვილად. გამოდგა რა, წარმატებული ორივე ქართული კლუბი აგრძელებს ბრძოლას შემდეგ ეტაპზე. დინამო ერთ კვირაში ითამაშებს პარერების წარმოადგენს. აქ არ დაასრულა საერთოდ თამაში. ჯერჯერობით როგორც ჩანს არ დასრულებულა, მაგრამ არ მგონია რომ დიდი დრო იყოს I'm not დარჩენილი. saying he's at fault, to be honest with you. It's just one of those situations where. კი, აი ახლა კი დასრულდა ნამდვილად ყველაფერი. გილოცავთ ყველას. It could not have been later than მიგა გონცაძე და ლევან გუდუშაური უძღვებოდნენ რეპორტაჟს, ორივე თბილისურ კლუბს მიულოცოთ და უსურვოთ წარმატებების შემდგომ ეტაპზე. გრანადა იქნება თბილისის ლოკომოტივის მეტოქე. ესპანეთში გაიმართება ეს შეხვედრა და რა თქმა უნდა, იქაც ფავორიტი იქნება ჩვენი მეტოქე, რაც შეეხება თბილისის დინამოს ფარერების წარმომადგენელს დაუპირისპირდება და იქაც გასვლაზე მოუწევს თბილისის დინამოს თამაში. ჩვენ კი შევხვდებით რა თქმა უნდა შემდეგ შეხვედრებზე, კარგად ბრძანდებოდეთ. Had little to do in the second half, so well protected defensively, but the celebrations are all those of the team from Tbilisi. The celebrations are all with the team who've made the long journey, the team in white, and the Khonas's key lads. Well, they'll reflect on a quite terrific performance, I would say, and they'd be right to do that, wouldn't they? Yeah, Callum Roberts, disconsolate, as you can imagine. So many lads out there, they've all put in a shift, they've all worked extremely hard, they've all been disciplined, they've all done, I suspect, just about everything the manager's asked of them. And then it's the last kick of the game, there's a penalty. And it's one of the subs that they had the luxury to bring on. One of the three subs, although one of them I don't think touched the ball, but you know they had the luxury to bring three subs on, which the Nomads didn't have, and he's won the penalty. Great first touch, lovely burst to the byline, chopped it back, and Roberts is committed and he's taken his standing leg. It is a penalty. It is a penalty, and